ძალიან საინტერესო. სადა ფილოსოფიური და ფსიქოლოგიური, ის რაც ქალებს და მამაკაცებს თანაბრად აინტერესებს. რადიო მედეფემის ეთერში ყოველ შაბათს დღის 12-ზე ეკატერინესთან და სოფიასთან ერთად საუბრობთ იმაზე, თუ რა არის ცოლქმრული ფილოსოფია. FM 103.3-ზე. ჭეშმარიტი თავისუფლება ეს უსასრულო სიხარულია. მოგესალმებათ, გადაცემა ცოლქმრული ფილოსოფია ეკატერინესთან და სოფიასთან ერთად დღეს შაბათია და როგორც ყოველთვის შემოგიერთდით, ესე ენერგიულად დილიდანვე უნდა გაგიხალისოთ ყოველი დღე და ყოველი წამი, მით უმეტეს რომ დღეს ჩვენ ეთერში ვართ და ძალიან ვთხოვთ რომ გვისმინოთ, იმიტომ რომ ძალიან საინტერესო და ცხელი თემა გვაქვს თქვენთვის დღეს არჩეული და მომზადებული. სოფია, გამარჯობა. გამარჯობა ეკატერინე და როგორი ამბიციური განაცხადით შემოიჭერი ეთერში და მოდი დავამატებ სანამ მისალმებას გავაჟღე ებდე ლინკონის სიტყვები მინდა გავაჟღერო რომ ის ვინც თავის თავისუფლებას პატევს არცემს თავად არ არის თავისუფლების ღირსიო რაღაცა ავურიე ვინც ხვის თავისუფლებას პატევს არცემს არ არის თავისუფლების ღირსიო აბრაამ ლინკონი იყო ამ სიტყვების ავტორი მოგესალმებით სოფია შემოვუერთდი ეკატერინას მივესალმები მასაც და სრულიად საქართველოს გისურვებთ მშვიდობიან და ბედნიერ დღეს ცოლქმრული ფილოსოფია თქვენთან ერთად და ალბათ უკვე მიხვდით რომ ჩვენი დღევანდელი თემა არც მეტი არც ნაკლები თავისუფლება იქნება აი ასეთი freedom ნამდვილად თავისუფლება რომელიც ყველას განსხვავებულად ყველას ჩვენეულად გვესმის მსჯელობთ, კამათობთ, მაგრამ საბოლოოდ ვერ თანხმდებით გემოვნების არ იყოს, საბოლოოდ გადავწყვეტთ ხოლმე რომ აღარ ვიდაოთ. დამეთანხმები? კი, ნამდვილად ყოველს თავისებურად ესმის და ზოგიერთი ადამიანი ცოტა სხვანაირადაც იყენებს ხოლმე ამ პირად თავისუფლებას, რაღაცა მე ცოტა სხვაგან მიდის ხოლმე მისი პირადი თავისუფლება, გონიათ რომ უკომპლექსობა და თავისუფლება თითქოს რაღაცა ერთმანეთთან კავშირშია, თუმცა რაღაც მომენტში კავშირშია, მაგრამ თავისუფლება სწორი გაგებით იმას ნიშნავს, რომ ხარ შენი თავისუფალი, მაგრამ ყოველი შემთხვევისთვის თავს ყველაფრის უფლება მაინც არ უნდა მისცე. არის ამ თავისუფლებაშიც რაღაცა ჩარჩოები და დოგმები და მოდი მაგრამ როგორც ერთმაგზელოთ მოდი მივყვეთ აქა შემოგეჭრები და როგორც ერთმა ჭკვიანმა ადამიანმა თქვა შენი თავისუფლება მთავრდება იქ სადაც ხვისი იწება და სადაც ხვისი იკვეთება ასე რომ აღმოჩნდა რომ ჩვენ ამ თემაზე მუშაობისას აღმოაჩინეთ რომ თავისუფლებასაც გარკვეული ჩარჩოები აქვს და თუ რატომ აქვს ეს ჩარჩოები და საიდან გამომდინარეობს ამას გავარკვევთ მომდევნო 1 საათის განმავლობაში ასე რომ რა თქმა უნდა უნდა დარჩეთ ჩვენთან ერთად 103-ზე მომართული თქვენი რადიო მიმღები და სტუდიის ნომერი 252-103 უნდა დაგვიკავშირდეთ Facebook გვერდზე შეგიძლიათ რომ მოგძებნოთ ქართული შრიფტით ცოლქმრული ფილოსოფია უშუალოდ გადაცემის ჩვენი გადაცემის გვერდი და რადიოს გვერდი MZFM 100.3 იქა შეგიძლიათ დაგვიმეგობრდეთ და მოგწეროთ თქვენი აზრი თავისუფლების შესახებ, თქვენი თავისუფლების შესახებ მოგწეროთ კიდევ როგორია თქვენეული თავისუფლება. ეკატერინა, ჩვენი ფონი ჟღერს ახლა ნინა სიმონე, ქალბატონი, რომელიც თავისუფლებაზე იყო შეყვარებული და თავად იყო თავისუფლება, ასე მგონია, ეს ქალბატონი იმდენად განსხვავებული იყო და იმდენად რაღაც სხვაგან იყო, სხვაგან ზომილებაში იყო ის და შეიგრძნობდა ალბათ 100-ზე და 1000%-ით ამ ყველაფერს. ასე რომ ძალიან სიმონებს, როდესაც თავისუფლებაზე ნინა სიმონეს ფონზე საუბრობთ, ახლა კი გადადიმოდი თემაზე და დავიწყოთ თუ როგორ განმარტავენ ხოლმე ზოგადად ხოლმე რომ თავისუფლებისაკენ ვისწრაფვითო, მაგრამ ზნელად ვკი პასუხობთ კითხვას საერთოდ თუ რა არის თავისუფლება. ყოველას თავისებური გაგება აქვს, როგორც წეღან აღნიშნეთ მე და სოფიამ. აი რას ამბობს იგივე აბრაამ ლინკონი თავისუფლების შესახებ. თავისუფლება დესპოტური მთავრობის კონტროლის გარე ან უცხო წესის მონობის არსებობა, შეზღუდვების, შევიწროების არსებობა. ყველა ადამიანს არ არსებობა ეგაზე. არ არსებობა. ყველა ლინკონი
სიტყვები დღეს ჩვენ რატო აბურიეთ ვერ გეტყვი, მაგრამ ცოტა იცი რა არის, რაღაცა ფილოსოფიურია ჩვენთვის ალბათ, იმიტომ რომ ლინკონი რამოდენიმე ათეული წლის წინ იყო ფაქტიურად უკვე და მასის ჩვენთვის ხომ არ დაგავიწყდა რა გადაცემაში ხარ ფილოსოფიური ჩვენთვის არაფერი რთული არ არის. ყველა ადამიანს აქვს უფლება პატივისცემ მის პირად და ოჯახურ ცხოვრებას, მის საცხოვრებელსა და მიმოწერას. ნათქვამია ევროპის ადამიანის უფლებათა და ფუნდამენტურ თვისებულებათა კონვენციაში თურმე. აი ასე. ამჟამად ეს კონვენცია იცავს ჩვენს უფლებებს და თავისუფლებას, რაც მთავარია, მაგრამ რამდენად ჟღერდება ეს ყველაფერი ყოფით რეალობაში, ვერ გეტყვით, ალბათ ეს მაინც სოციუმზეა დამოკიდებული. გადის თუ არა ერის თავისუფლებისკენ სწრაფის გზა პიროვნების თავისუფლებაზე და თუ ასეა, ერის თავისუფლებამდე უნდა გადაწყვიტოთ რა არის და რა გვგონია პიროვნების თავისუფლება. თუკი არის შეზღუდვების არარსებობა, როგორც ლინკონმა აღნიშნა, შენ რთულად წარმომდგენია ადამიანი დედამიწის ზურგზე, რაიმე შეზღუდვა რომ არ კონდეს დაწესებული, თუნდაც თავისი თავისადმი და თვითონვე, ანუ ეს რაღაც მორალზე და ზნეობაზე უნდა იყოს დამყარებული, ასე მგონია. რა თქმა უნდა, თავისუფლება იცი რა, აღზრდის მეთოდიც არის, მე მგონია ეს მიანიჭო ადამიანს თავისუფლება, აგრძნობინო თავი თავისუფლად, მიუხედავად იმისა რომ სიტყვაზე ხარ მშობელი და მასზე დიდი გავლენის მოხდენა შეიძლება და ბევრი რამის მითითება შეგიძლია, მაინც ეს პირადი თავისუფლება არ უნდა შეუზღუდო და დაუკარგო, ოღონდ სწორი მიმართულება უნდა მისცე ამ ყველაფერს. ეს სწორი მიმართულებაზე ვისაუბრებთ, მაშინ ასე მგონია რომ აქვე კულტურის ფაქტორი შემოდის, რომელზეც ძალიან ხშირად საუბრობთ ხოლმე და ასე მგონია თავისუფლებასაც იგივე კულტურა განსაზღვრავს, რომელიც ყველა დანარჩენს არეგულირებს და რაღაც ესეც წარმოსადგ პოზიციაზე აყენებს ხოლმე. ამდენად რეალურად თუ კი თავისუფლება არ არის კონტაქტში სხვა მაღალ იდეალთან ან ღირებულებებთან, მას პოტენციური საფრთხეც კი ახლავს, რომ რაღაცა დეფორმაცია მიიღოს. შეიძლება, მაგრამ აი ქართულ ენაში ეს სიტყვა შესისხლხორცებულია რელიგიასთან და წეღენ მახსენე კიდევაც თავისუფალი, შესაბამისად მორალური ღირებულებების შკალასთან არის დაკავშირებული. დღეს უმეტეს შემთხვევაში ეს შკალა დარღვეული ან არჩევითია, ასე ვთქვათ, ღირებულებებს ყველა ის ანაცვლებს, როგორც სურს და ვისაც როგორ უნდა, იმ კონტექსტში იყენებს ამ თავისუფლებას. ამაზე იგივე ყველა მარტივად ასუხობს, თავად ვირჩევთ, იმიტომ რომ ეს ჩვენი თავისუფლებაა. ხო, არჩევანზე გამახსენდა ეკატერინა, თავისუფლების ყველა ქვეკატეგორიიდან არჩევანის თავისუფლება ალბათ არის ის, რისთვისაც ყველაზე მეტად ვიბრძვით ხოლმე. უფრო გასაგებად რომ თქვა, ვიბრძვით არჩევანისთვის, რომელსაც მხოლოდ ერთი ადამიანი აკეთებს და ეს არ არის სხვა ადამიანების ჩარევის, არ არის დამოკიდებული ჩარევაზე და გააზრების შედეგად მიღებული გადაწყვეტილება არის პიროვნების სურვილის დასტური, ანუ თავისუფლება. ნამდვილად ასეა. და გარდა ამისა, იმასაც ვეთანხმები, რომ პიროვნული თავისუფლება ფინანსურ მდგომარეობაზეც არის დამოკიდებული და ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს კიდევ ამას. მიუხედავად იმისა, რომ კონსტიტუციით თითოეული ჩვენგანი თავისუფალია, არსებობს შემთხვევები, როდესაც ფული განსაზღვრავს ადამიანის დამოკიდებულებას და დამოუკიდებლობას საერთოდ. ვიტყოდი, არსებობს შემთხვევები არა, ძალიან მნიშვნელოვანწილად განსაზღვრავს, ანუ ერთი ნაწილი განისაზღვრება ფინანსურად, ერთი ნაწილი არა, ძალიან დიდი ნაწილი და ავიღოთ ტიპური ქართული ოჯახი, სადაც მამაკაცი მუშაობს, ხოლო ქალი ბავშვებს ზრდის, ან უბრალოდ დიასახლისია, მოკლედ რომ ვთქვათ. ამ შემთხვევაში მამაკაცი თვლის, რომ მას მეტი ძალაუფლება გააჩნია, იმიტომ რომ ის არის ოჯახში ეგრეთ წოდებული შემომტანი. აქ უკვე ასეც უნდა იყოს ჩემო კარგო, არა მარტო ქართულ ოჯახში, საერთოდ ოჯახში მამაკაცი უნდა იყოს, ასე ვთქვათ, ღერძი ოჯახის, შემომტანი და სხვა ჩემო კარგო და აგრახსნი. ამიხსნი. შემომტანი რა თქმა უნდა იყოს, ღერძიც უნდა იყოს და მე და შენ ვაჟღერებთ ხოლმე, რომ მიუხედავად გენდერული თანასწორობის აღიარებისა და ასე შემდეგ ყველანაირი თანასწორობისა, მამაკაცი მაინც იდეაში მაინც დომინანტი უნდა იყოს და ქალის მხრიდან შეგრძნების დონეზე მაინც უნდა იყოს დომინანტი. თუმცა მე გეტყვი, რომ ეს არ უნდა გამოიყენო ისე და სულად.
ანუ უნდა შეძლო ის რომ ეს უბრალოდ შენი მოვალეობა ოჯახში მამაკაცმა თავის თავზე უნდა აიღოს ოჯახის ფინანსები ასე ვთქვა და უნდა შეძლოს ეს არ არის განსაკუთრებული რაღაცა ფენომენი და ახალი ამბავი რომ მამაკაცმა უნდა შეძლოს რომ არჩინოს ოჯახი ეკატერინა არ ნიშნავს იმას რომ სხვისი უფლება შელახოს ერთი წამით ერთი წამით ცოტა სხვა განწახვეტი რა თქმა უნდა შეძლოს რა თქმა უნდა გააკეთოს მაგრამ აქ საუბრობთ იმაზე რომ არ უნდა გამოიყენოს ეს სათავისოდ ამაზე საუბრობ მეც ეს ჩვეულებრივი მოვლენაა და უნდა შეძლოს მეუღლის თავისუფლება ეს თქვი აბა რა თქვი სოფია ხა თუ მისმენდი მე ზუსტად ეს თქვი ეს არ უნდა გამოიყენოს ანუ ეს ჩვეულებრივი მოვლენაა სულაც არის განსხვავებული და ახალი ესე უნდა მოიქცეს მამაკაცი თუ მამაკაცია თუ ოჯახი უყვარს უნდა შეძლოს ყველანაირად ოჯახის უზრუნველყოფა მაგრამ არ უნდა გამოიყენოს თავისი აი ეს ასე თქვა პირატესობა და მოვალეობაც სულაც იმიტომ რომ მე ოჯახის მარჩენალი ვარ და მე ყველაფრის და ყველაზე ყველაფრის უფლება მაქვს აი ამაზე საუბრობ ზუსტად პრინციპში უპირატესობაც შეუსაბამო სიტყვა მგონია იმიტომ რომ ანუ იგივეა დავით ახმეთ ამ შემთხვევაში მამაკაც რომ ეს არის უპირატესობა სულაც არ არის უპირატესობა ეს მისი ვალდებულება მოვალეობა აი ეს თქვი ზუსტად შენ არ მისმენდი აშკარად შემოგარ ხო რაღაცა სადღაც გაგეპარა ეს სადღაც აქცდი მოდი მაშინ მეორე ვარიანტი განვიხილოთ. ცოლქმარს შორის მოხდა ჩხუბი, ერთხელ, ორჯერ, სამჯერ და ასე შემდეგ და ამან მიიღო პერმანენტული ხასიათი. ქალი თვლის რომ განქორწინება ამ შემთხვევაში არ არის კარგი აზრი, რადგან მას უკვე ყავს შვილი ან რამოდენიმე და მათი აღზრდა მოვლა, განათლების მიცემა, ეს ყველაფერი რა თქმა უნდა ბუნებრივია, რომ საჭირო და აუცილებელია, მაგრამ ქალი ამას ვერ ახერხებს, ვინაიდან შემოსავალი აქვს მამაკაც, როგორც წეღან ვისაუბრეთ და ამ შემთხვევაში ქალბატონი ვერ იღებს ისეთ მნიშვნელოვან გადაწყვეტილებას, რომ დაიცვას საკუთარი თავისუფლება, დაშორდეს მამაკაც, ამ შემთხვევაში ცოტა ცუდ თემაზე უნდა ვისაუბროთ, განქორწინებაზე, მაგრამ როდესაც ეს ხდება აუცილებელი და როდესაც ქალის უფლებები ირღვევა, განქორწინება არის ხოლმე ყველაზე ოპტიმალური ვარიანტი და ამ შემთხვევაში ფინანსურმა მდგომარეობამ განსაზღვრა ამ ადამიანის ბედი, რომ იცხოვროს მუდამ სტრესში და ძალადობის პირობებში. ხო, ძალიან ცუდია, როდესაც ზუსტად აი ფინანსური მდგომარეობა არის ხოლმე პირველ ადგილზე, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ როდესაც სადაც არასჯობს გაყრასჯობს უნდა თქვამია და როდესაც მართლა განქორწინება აუცილებელია თუნდაც შვილებისთვის, იმიტომ რომ მუდმივი სტრესის ქვეშ არიყვნენ ბავშვები და განქორწინება კარგი გამოსავალი, მაგრამ ქალბატონები ვერ წყვეტენ ხოლმე, ვერ დგავენ ამნები სწორედ იმის გამო, რომ არ აქვთ დამოუკიდებლად ცხოვრების საშუალება, არ აქვთ ჭერი თავზე, ვერ შეინახავენ შვილებს, თუმცა მამა ვალდებულია, რომ თუნდაც დაშორების შემთხვევაშიც იზრუნოს მის შვილებზე და თუნდაც მეუღლეზე, თუმცა ცალცალკე იცხოვრონ მათ, იმიტომ რომ ბავშვებისთვისაც ასე ჯობს. ეკატერინა, მაგრამ ჩვენი ჩვენი სოციალური ფონის ბრალია, სხვა ქვეყნებში ამას ნაკლებად ხდება, ნაკლებად არის ეს პრობლემა, როდესაც გაყრა დადგება ხოლმე ოჯახში პრობლემად, იქ გადაწყვეტილია გაყრა ორივეს მხრიდან დადასტურებულია, იმიტომ რომ იქ მარტივია მე ისე მგონია კიდევ უფრო ყველაფერი იმიტომ რომ იქ თავისუფლება დამოუკიდებლობასთან ასოცირდება და პირდაპირ კავშირში კი არა და ტოლობა ამ ორ შორის, იმიტომ რომ აი ასეთი პრობლემა ჩვენ შემთხვევაში კიდევ გითხრა რა არის პრობლემა ანუ სანამ გადახვიდეთ შედარებით და ფინანსურის გარდა მოდი სანამ საზოგადოების აზრი მეზობლების აზრი რა სიტყვიან საზოგადოებას მოდი სანამ მაგაზე გადახვალ მინდა პატარა დასკვნა და თუ დამეთანხმები ანუ გამოდის რომ ქალის თავისუფლება განსაკუთრებით ქალის ამ შემთხვევაში სახელმწიფოს მხრიდან ხდება ამ ყველაფრის ხელყოფა იმიტომ რომ ქალი არ არის უზრუნველყოფილი იგივე სამუშაო ადგილით რომელიც მის დამოუკიდებლობას ეცილა რაღაც მომენტში ვერ დაგეთანხმები ჩემს სირგულივ აი ეხლა ამ ეტაპზე რეალობაში ქართულ რეალობაში ჩემს ირგლო უფრო მეტად ქალბატონები არიან დასაქმებულნი და სხვათა შორის დიდი ანაზღაურებაც აქვთ ვიდრე მამაკაცებს. აი ამ ქალბატონებს ვინცაც მე გულისხმობ, მეუღლეები წყავთ და შეიძლება, თუმცა ეს იმას არ ნიშნავს, რომ დავშოთ განცალკევდნენ და დამოუკიდებლად იცხოვრონ შვილებთან ერთად. სოციალური ფონი მაინც არ არის ჩვენ ქვეყანაში ისეთ დონეზე, რომ დამოუკიდებლად ხალმა შეძლოს ცხოვრება.
სამეზობლოზე საუბრობდი და მაშინ სოციუმზე მე საუბრობდი. ძალიან მნიშვნელოვანია. მე ძალიან ბევრი ქალი, ეხა დღესდღეობით შეიძლება ეს ტენდენცია უკვე აღარ არის, მაგრამ ძალიან ბევრი ქალი ოჯახს იმის გამო არანგრევდა და ძალიან ბევრი მას ითბენდა, იმიტომ რომ არ ეთქვა ვიღაცას რაღაცა მის ოჯახზე ცუდად, ან მასზე, ან მის მეუღლეზე. ანუ ოჯახის ავტორიტეტს უფრთხილდებოდა ხოლმე. და ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი. ან არა თავის ცხოვრებით ცხოვრობდნენ, არამედ სხვისი ცხოვრებით ცხოვრობდნენ, ასე გამოდიოდა. მაშინ ან გავის საზოგადოებას და სოციუმს და ასე შემდეგ. ეს რა თქმა უნდა ძალიან ისე მყარად ფეხმოკიდებულია ჩვენ საზოგადოებაში და ყველამ ძალიან კარგად ვიცით ეს ფაქტორი და მოდი ასეთი შემთხვევა რომ ავიღოთ მაგალითად ქალბატონი რომელიც ერთხელ გათხოვდა და ყავს შვილი შემდეგ რაღაც დროის შემდეგ რა თქმა უნდა ქალს ჭირდება გვერდით ადამიანი რომელსაც როგორც ქალები ვამბობთ ხოლმე დაეყრდნობა და ასე შემდეგ გათხოვდა მეორე და აღმოჩნდა რომ ამ ადამიანთანაც აქვს პრობლემა ან არის მოძალადე ან ნუ რაღაც შეუთავსებლობა, შეუსაბამობა, ხასიათის ფსიქოლოგიური და ასე შემდეგ პიროვნული. და ამ შემთხვევაში რა ხდება? უკვე აი ეს სამეზობლო და სამეზობლო პირობითად სოციუმის თემა მუდის წინ და ქალი უკვე ფიქრობს, რომ მეორე ადამიანსაც რომ დავშორდე, მესამეზე უკვე აქ უკვე მივდივართ იმ იარლიღთან რომელსაც აკერებს ხომ ეს საზოგადოება ძალიან მარტივად ასეთ ქალბატონებს, რომელიც რეალურად დამნაშავე არ არის, ანუ სტიგმასთან მივდივართ ამ შემთხვევაში. ძალიან ძნელია ხა სხვის ცხოვრებაზე ეს ლაპარაკი ზერელე და შორიდან, მაგრამ რაღაც მომენტში მინდა გითხრა, რომ ორჯერ, სამჯერ რომ ცხოვრებას ვერ აწყობ და ოთხჯერ, ნუ გინდა არ გინდა, იცი რა საზოგადოება ალაპარაკდება, იმიტომ რომ ჩვენ საქართველოში ვცხოვრობ და ამას ვერ გააქცევენ და შეეგუო. თუ ამნაბიჯს გადადგა, მაშინ განკიცხვის საგანი რომ გახდები, ესეც უნდა იცოდე და გათვალოს წინასწარ. ამისთვისაც უნდა იყო მზად. ან პრინციპი მაგაზე საუბრია ძალიან და თავისუფლებაც ძალიან რთული მოსაპოვებელია ჩვენს ქვეყანაში. მოდი ამაზე შევთანხმდეთ და განსაკუთრებით თუ კი შენ შეგო იმას რომ ადამიანები და დგას ოჯახი. იქნები მუდამ სალაპარაკო თემა და მუდამ განკიცხვის საგანი. აი მაშინ ეგრეჯერები ხოს აი მინდოდა რომ ახალ თემაზე გადავსულიყავით. აი თინეიჯერები რომლებიც ნუ შეწუხებულნი არიან მშობლების გადამეტებული ყურადღებით და კონტროლით, ეს ასეც უნდა იყოს. მე ხა ვინც მშობელი არ არის ალბათ იმისთვის ცოტა ძნელად გასაგები არ ვიცი შენ ამას როგორ აღიქვა, შენი აზრი მითხარი აუცილებლად ამასთან დაკავშირებით. მშობლები უნდა აკონტროლებდნენ შვილებს აუცილებლად, მით უმეტეს თინეიჯერებს. ამის მიზეზიც ხომ ფინანსური დამოკიდებულება, იმიტომ რომ ვერ იხდის დაუშვათ სტუდენტ ტი დამოუკიდებლად ინტერნეტ სწავლის ფულს ჩაცმის ვერ იცმებს დამოუკიდებლად მშობლების გარეშე ფაქტიურად არავინ არ არის და შესაბამისად ნუ მათზე დამოკიდებული როდესაც თვითონ ხდებიან ხოლმე და თვითონ აღწევენ რაღაცას და იხდიან საკუთარ ხარჯებს არავის წინაშე არ იქნებიან ვალდებულები აი როდესაც შეძლებენ რომ იცხოვრონ თავიანთ თავისი ასე ვთქვათ სურვილის და თავისი ფინანსური სორი მდგომარეობის შესაბამისად ალბათ შესაძლებელი და ფინანსური შესაძლებლობა ერთმანეთს ისევ ტოლობაში მოდის ეს ორი ერთმანეთთან და როდესაც ამას აღწევენ ალბათ მეორე გრძნობენ აი თუ რა არის მართლა თავისუფლება თუმცა ესე შვილი წავიდეს ცალკე იცხოვროს და მერე მშობელმა დაივიწყოს რომ შვილი ყავს ახლა ესეც რაღაცა არ მომწონს ეს არის ამერიკული ტრადიცია ძალიან კარგად ვიცით და ევროპულიც ძალიან არავარ ამის მომხრე, თუმცა არც იმის მომხრევა, რომ შულმა ცოლი მოიყვანოს ან გათხოვდეს და მუდმივად შენთან იცხოვროს, არც ეს არ არის ლამაზი. ამაზე ჩემი აზრი გაინტერესებდა, ეგ ამერიკული მოდელია, ნამდვილად ასეა და გაინტერესებდა, რას ფიქრობდი მშობლების მიერ ბავშვების კონტროლზე. რა თქმა უნდა, გარკვეულ ასაკამდე ეს კონტროლი უნდა იყოს, ოღონდ რა თქმა უნდა, ძალიან ისეთ ჰუმანურ ფორმებში უნდა ხდებოდეს და ამას უფრო მეგობრობის სახე უნდა ქონდეს. მშობელი უნდა აკონტროლებდეს რეალურად, თუმცა ამას აკეთებდეს ისეთი ფორმით, რომ ბავშვისთვის იყოს ეს მისაღები და არ იწვევდეს პროტესტს. ნამდვილად ასეა, არაფერი არ უნდა გადაუწყვიტო. ხო იცი როგორ არ მიყვარს ეგ? უბრალოდ უნდა უჩვენოს სწორი გზა და განსაკუთრებით ახლა ხშირად ვამბობ ხოლმე ისეთი ჭკვიანი თაობა მოვიდა რომ ყოველთვის მიხდება რა არის სწორი. მე მგონი თავში აუვარდება ამ თაობას და შენი ბრალი იქნება.
ჩემი ბრალი არ ვიცი რამდენად იქნება მაგრამ აი ბატონი ზურაში არის ეს გადაცემა შე რო ვიყავ ჩვენ სტუმრად ეხლა ოთხშაბათს ჩვენი გადაცემიანად აი მაშინ თქვი შენ ზუსტად ეს გააჟღერე და ტელევიზიაში რადიოში მოკლედ ძალიან ბევრი მოგივიდა მე იმის იმედი მაქვს რომ მათ ვაკენ და ამას სწორად წარმართავენ ამ ყველაფერს და შეიფერებენ არც ერთ დიდ თაობას მისი მომდევნო თაობა არ მოსწონს დამეთანხმა და სულ ამბობენ ხოლმე რომ ვაი მე დავიღუპებით მე მომწონს ჩემი შემდგომი თაობა შემდგომიც და იმის შემდგომიც კიდე შემდგომიც და ძალიან მიხარია რომ მომავალი თაობა ყოს ძალიან ჭკვიანი და განვითარებული და 1000 ჯერ განვითარებული ვიდრე იყო ათეულობის წლის თაობები მაგრამ ყოველ შემთხვევაში ყველას გვაქვს რაღაც უარყოფითი თაობასაც კი მოდი ამაზე სხვა გადაცემაში ვისაუბროთ მაგრამ მინდოდა ფინანსი ორი სიტყვა ფინანსის ყოფილ ადამიანებზე მითხარი რამე აი მაგაზე მინდოდა ზუსტად ორი სიტყვა მეთქვა რომ არსებობენ ადამიანები იმას გარდა ვისაც ფინანსები უწყვეტს რა გააკეთონ და რა არა არსებობენ ისეთები რომელსაც აქვთ ფინანსური შემოსავალი საკმაოდ მყარი მაგრამ ისინი არ არიან თავისუფლები იმიტომ რომ ექცევიან დეფორმირებული ტრადიციების დოგმების კლიშეების გავლენის ქვეშ და მიუხედავად ამისა ფინანსური დამოუკიდებლობა ერთ-ერთი მთავარი პირობა იყო თავისუფალი თუმცა ამ ყველაფერს მაინც გონება მართავს ასე რომ მხოლოდ ფინანსები და ქაღალდზე დაბეჭდილი აპლიკაცია ვერაფერს ვერ გიშველის. იცი რა, მაინც ფინანსები ვერ გიშველის, იმიტომ რომ თუნდაც ეს აპლიკაცია იყოს მარკირებული. გემოვნებას ვერ ხვეწავს ბევრი ფული, იმიტომ რომ ძალიან ბევრი მინახავს ფინანსურად. კარგი მდგომარეობა აქვს, მაგრამ გემოვნება არ აქვს. ფაქტი ჯიუტე და ეს ასეა და რეალობა. დაგვირეკეთ სტუდიაში 252 103 ან Facebook გვერდზე მოგძებნეთ ქართული შრიფტით ცოლქრული ფილოსოფია და რადიოს გვერდი MedFM 100.3 მოგვწერეთ თქვენი აზრი ამის შესახებ. აი ლექსიკონურად და არსობრივად თავისუფლების ორ მნიშვნელობას განასხვავებენ უარყოფით და დადებით. ანუ ნეგატიურს და პოზიტიურს თავისუფლება უარყოფითი მნიშვნელობით შეზღუდვებისაგან დამოკიდებულებასა და პროცესის ნორმალურ მისთვის ბუნებრივ პირობებში წარმართვას გულისხმობს. ყოველ მათგანს აქვს თავისი არსებობისა და ფუნქციონირების ბუნებრივი წესი, რომელსაც გარეგანი ფაქტორები ხელს უშლიან. ბოჭავენ მის ნორმალურ მდგომარეობას, ის დამოკიდებულია თავისუფლებაზე. მოკლედ, ესე იგი, ლექსიკონური განმარტებაც ამოვიკითხე, როგორია თავისუფლების განმარტება. მოდი, მაშინ დადებით მნიშვნელობას ფილოსოფიური იყო ახლა ეს და არ ვიცი მსმენელმა რამდენად გაიგო. სიმართლე გითხრა, აი ძალიან არ მიყვარს ხოლმე ასეთი განმარტებების ამოკითხვა ეთერში, იმიტომ რომ ყოველთვის გვეუბნებიან, რომ გვესაუბრეთ მარტივად და ჩვენთვის გასაგები ენით. ანუ ყოველდღიური ლექსიკონით ლექსიკონში თუ ასეა, ახლა ლექსიკონურად უნდა განგვემარტა ჩვენ რა არის თავისუფლება. უნდა განგვემარტა და იმედია რა თქმა უნდა გაიგებდნენ, მაგრამ მოსაწყენი არ იქნება და იმედია. დადებითი მნიშვნელობით თავისუფლება რას ნიშნავს? აი დადებითი მნიშვნელობით თავისუფლება მხოლოდ ადამიანის მოქმედების დასახასიათებლად გამოიყენება. ადამიანის ქცევა შეიძლება იყოს ან არ იყოს თავისუფალი. ის თავისუფალია, როდესაც მოქმედებს საკუთარი ნებით, საკუთარი სურვილების შესაბამისად, ხოლო არ არის თავისუფალი, როდესაც მოქმედებს სხვის ნებით, სხვის კარნახით ან უკიდურეს შემთხვევაში იძულებით. ადამიანს აქვს გარკვეული მოთხოვნილებანი, რომლებიც მას აიძულებს შეასრულოს შესაბამისი მოქმედება, რათა დაიკმაყოფილოს ისინი. იგი ცხოვრობს სოციალურ გარემოში, რომელიც მას აკისრებს მოვალეობებს. ადამიანი მათი მხრიდან განიცდის ზეწოლას, ზემოქმედებას, რომელიც განსაზღვრავს მის ქცევას, მაგრამ მას შეუძლია არ დაემორჩილოს ამ მოთხოვნილებებს, იმოქმედოს მათ წინააღმდეგ, რათა რა ძალაა ისეთი, რომელიც შესაძლებლობა აძლევს ადამიანს წინააღმდეგობა გაუწიოს ამგვარ ზეწოლას და შეასრულოს მისი საპირისპირო ქცევა. ეს არის შინაგანი თავისუფლება, მე ასე მგონია, ინდივიდუალიზმიც, რომელიც გაუწევს აი ამ დოგმებს, ასე ვთქვათ, წინააღმდეგობაში მოვა, ასე ვთქვათ, და რაღაც დოგმებს დაარღვევს. მოდი ჩემებურადაც გიპასუხო. ჩემი აზრით აი ეს წინააღმდეგობრივი ძალა არის ნება და სურვილი პიროვნების, რომელიც მხოლოდ ადამიანს ახასიათებს ყველა არსებათა შორის და ნება ანუ ცნობიერი გადაწყვეტილების მიღების უნარი, რომლის საფუძველზეც კეთდება არჩევანი და სრულდება შესაბამისი ქცევა. ესე იგი ნებაყოფლობითია ისეთი ქცევა, რომელსაც ადამიანი ასრულებს საკუთარი გადაწყვეტილებით, რა თქმა უნდა ეს ბუნებრივი და მარტივია, თუმცა ხშირ შემთხვევაში ადამიანს მაინც
სურს ან უწევს აკეთოს ის, რაც აუცილებელი და სავალდებულოა და ისევ საზოგადოებამდე მივედით, ეკატერინა. არსებობს აკრძალვები, მაგალითად, სისხლის სამართალი და სხვა მსგავსი კანონები, მაგრამ თავი ცენზორი მაინც პასუხისმგებლობა ალბათ დამეთანხმებით ყოველი ადამიანი პასუხისმგებელია თავის ქმედებაზე. ზნეობრივი პასუხისმგებლობის მთავარი მსაჯული კი მაინც საკუთარი სინდისი და საზოგადოებრივი აზრია. რამდენადაც არ უნდა ვემიჯნებოდეთ და ვეწინააღმდეგებოდეთ მას, სოციუმის ნაწილად ყოფნა მაინც ხდის საზოგადოებისადმი ანგარიშვალდებულს. ანუ რამდენადაც არ უნდა ვამბობდეთ, რომ ვართ თავისუფალი, ვაკეთებთ იმას, რაც გვინდა, ყველა შემთხვევაში, როდესაც ვართ სოციუმის წევრი, სადღაც იკვეთება ჩვენი და სხვა პიროვნების უფლება და თავისუფლება. შესაბამისად გამოდის, რომ მხოლოდ ჩვენი პირადი არ არის, არ გამოდის ასე პირადი და ასე ინტიმურიც, ასე რომ თავისუფლებაც სწორედ აქედან გამომდინარე ვამბობდით, რომ თავისუფლებასაც აქვს ერთგვარი საზღვრები და ჩარჩოები. და ამასთან დაკავშირებით იმერეთის ეპისკოპოსი გაბრიელი ძალიან კარგ რამეს ამბობდა, რომ სხვას არ გაუკეთო ის, რასაც საკუთარ თავს არ უსურვებ, და შენი თავისუფლება მთავრდება იქ, სადაც იწყება სხვისი თავისუფლებაო. გამოდის, რომ თავისუფლებას ნამდვილად აქვს, როგორც უკვე ვთქვი, ჩარჩო და მინდა ეს თქვა, რომ თავისუფლებასაც ცოდნა ჭირდება, არა მხოლოდ შეგრძნება ჭირდება, ამ ყველაფერს ცოდნა ჭირდება, თუ როგორ უნდა წარმართო ეს ყველაფერი სწორად. ნამდვილად ასეა, და კარგი გაგება ჭირდება თავისუფლებას და შეფერებას ჭირდება თავისუფლებას. მეორეს მხრივ კი ადამიანმა შეიძლება გადაწყვეტილება მიიღოს სხვისი ნების კარნახით, ანუ იძულებითაც თავისუფლება და იძულება, რა თქმა უნდა, საპირისპირო ქცევა. ასევე ადამიანი არ არის თავისუფალი, როდესაც ის ნებებისა და ლტოლვების მონა. იგი თავისუფალია, როდესაც გონივრულად, ესე იგი გონების მეშვეობით იმორჩილებს და წარმართავს მას. თავისუფლება არ არის მხოლოდ ცოდნის და მხოლოდ რწმენის ფუნქცია, ორივე მონაწილეობს მის არსებობასა და ფუნქციაში. საჭიროა ცოდნით გააზრებული აუცილებლობა გადაიქცეს საკუთარ მოთხოვნილებად, მოწოდებად, რომლის გარეშე ადამიანს სიცოცხლე და არსებობა ვერ წარმოუდგენია. ამის მიღწევა ცოდნის მეშვეობით შეუძლებელია, მისი საფუძველია მხოლოდ რწმენა. აი ეს მაინც უფრო რელიგიური განმარტება და თავისუფლებას, როგორც წეღან აღნიშნეთ, თავისებური, ასე ვთქვათ, გათავისება ჭირდება, სწორად გაგება ჭირდება და სწორად გამოყენება ჭირდება. თუ ხარ თავისუფალი, რაღაცნაირად უნდა შეიფერო და მეგონი ზედმეტი არ უნდა მოგივიდეს. ეკატერინა, არ იყო მთლად რელიგიური განმარტებაც, იმიტომ რომ აქ არამხოლოდ რელიგიურ რწმენაზე იყო საუბარი, ასე მგონია. აქ იყო საუბარი რწმენაზე, ან ბავშვის რწმენაზე. მაგალითი მოვიყვანეთ, რომ შენ უნდა გაიაზრო, რომ შენი თავისუფლების რაღაცა ფორმით გამოხატვით, შენ სხვის თავისუფლებას ხელყოფ. ამ შემთხვევაში ეს უნდა გაიაზრო და ასეთი ადვილიც არ არის თავისუფლება რა, მოდი შევთანხმდეთ. რაღაცნაირად გვინდა ვიყოთ თავისუფლები, მაგრამ ჩვენი თავისუფლებით სხვისი თავისუფლების შელახვა აღარ უნდა მოახდინოთ, ხო? ანუ ოჯახში რაღაცნაირად ერთი თავისუფალი იყოს და მამაკაც ბევრის უფლება ქონდეს, ან პირიქით ქალბატონს, და მეორე შეზღუდოს და მეორეს კანონები დაუწესოს, იმიტომ რომ მის ხარჯზე თავისუფლება მოიპოვოს, ასეც არ შეიძლება. ანუ სწორად უნდა გავიგოთ. მოკლედ, ფილოსოფიურია თავისუფლება, ჩვენ ამაზე კიდე ვისაუბრებთ, თუმცა სარეკლამო და მუსიკალური ჭრის მერე. ასე და სამზე გაქვთ მომართული რადიო მიმღები და სულ რამდენიმე წამში, რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით. ცოლქმრული ფილოსოფია ეკატერინესთან და სოფიასთან ერთად. ძალიან საინტერესო. ცოტა ფილოსოფიური და ფსიქოლოგიური. ის რაც ქალებს და მამაკაცებს თანაბრად აინტერესებს. რადიო მედეფემის ეთერში ყოველ შაბათს დღის 12-ზე ეკატერინესთან და სოფიასთან ერთად საუბრობთ იმაზე, თუ რა არის ცოლქმრული ფილოსოფია. FM 103-ზე. აი, უდა
რომ კარგად რომ გაგრძნობინე თუ რა არის თავისუფლება, აი ეს ფონი დავიტოვეთ და ჯორჯ მაიკლის ფრიდომ არის ჩვენთან ერთად, რომელიც ძალიან ენერგიულია, არაჩვეულებრივი კლიპი აქვს, თუმცა ამას ახლა ჩვენ ვერ ვხედავთ, იმიტომ რომ რადიოში ვცხედავთ. უმაღლესი ქალბატონები ყავს კლიპში. არ გინდა ვიდეო, არ გინდა, იმიტომ რომ ნახერა ფრაზები ჟღერდება. გადასარევი, გადასარევი. აი ფრიდომ თან რომ მივა, ეხა ჯორჯ მაიკლი უნდა ავუწიოთ ფონს. I have a problem. და მთელი თავისი დრაივით, მთელი თავისი ადრენალინით, თავისი პიკანტურობით, თავისი თავბრუდამხვევი ეფექტებით და ყველანაირი სიგიჟით, ფაქტობრივად, იმიტომ რომ ძალიან დიდი სიგიჟე ახასიათებს, ეს გამაჩუმე. ესე იგი, ასულაც რა ხმა არ მომიღე, უბრალოდ ჩავისუნთქე. ესე იგი, მინდა და მეთქვა, რომ სანამ ჯორჯ მაიკლის ფრიდომ არ შემოიჭრა ჩვენს ეთერში, რაღაცნაირად აი ვერ შევიგრძენი ეს თავისუფლების ხიბლი და ტკბობა თავისუფლებით თუ რა არის. რაღაც ახლა უფრო და მან მოიტანა რაღაცა მართლა ის რაღაც ენერგია და სული თავისუფლების და აღონ კარგი გაგების სურნელიც გრძნობს. ერთი წამეც? არა. ადრე მოგვივიდა. ესე იგი, მოდი განვაგრძოთ თავისუფლებაზე საუბარი და თუ რას წერდა ჩვენი ერის мама ილია ჭავჭავაძე თავისუფლებაზე, რა აზრი ჰქონდა მას ამასთან დაკავშირებით. მოდი ეს გავაჟღეროთ. დაიცად ერთი წამი ფრიდომს ველოდები და ნუ ვერ მივიდა. Freedom. აი ასე, აი ესე. ესე იგი, ვართ დღეს ყველა თავისუფალი, ვართ ზღვარ გადასული, ოღონდ რა თქმა უნდა. ეხა ნამდვილად მოგინდა შენ ძალიან, ხო? არა, ისეთი ზღვარი არა, ნუ ასეთი ზღვარი რა. ასეთი. ანუ ჩვენ რო ვიცით რომ უნდა გადავალახოთ და არაფერი. თუმცა მოდი ახლა დავსერიოზულდეთ, იმიტომ რომ ილია ჭავჭავაძისეული განმარტება მინდა რომ წავიკითხო თუ რა აზრი ქონდა მას თავისუფლებაზე, მას ყველაფერზე თავისი ძალიან დახვეწილი, ძალიან ესეთი შტამბეჟტავი აზრები ქონდა და ნუ ახლა ამაზე აღარ დავიწყოთ საუბარი. რატომ ხარ დღეს ასეთი რადიკალი ჯორჯ მაიკლიდან იდეაზე გადასვლა? ხო, რა თემაში მაგას მეუბნე. მოდი ახლა ნუჭორავთ. კარგი, დაიწყე და აკვირდა. თავისუფლება ფართო ცნებაა, დღესდღეობით გათელილი და დავიწროებული სახე და ფუნქცია დაკარგული. თავისუფლების გრძნობა ყველაზე უკეთ განარჩევს კეთილსა და ბოროტს. გადის თუ არა ერის თავისუფლებისაკენ სწრაფვის გზა პიროვნულ თავისუფლებაზე, აი ეს კითხვა აწუხებდა ილიას. უფრო მეტიც, ლინკონის საპირისპიროდ ილია წერდა, რომ პიროვნული თავისუფლება არ არის შეზღუდვების არარსებობა, რადგან შეზღუდვების გარეშე თავისუფლებას აზრი ეკარგებაო. თუ თავისუფლება არ არის დაკავშირებული პიროვნულ პასუხისმგებლობასთან, მას პოტენციური საფრთხე ელის და ემუქრება. მოდი მეშენ კითხავ ახლა ამის ფონზე, თანი ხარ? ფიქრობ რომ ვარ, მაგრამ აი ეს სწორედ ეს პასუხისმგებლობა და ის საზოგადოებრივი ასე თუ ისე რაღაცა გინდა თუ არ გინდა რაღაცა წესები მაინც სადღაც კვეთს შენს თავისუფლებას. ყველა ვარიანტში გიწევს რომ ერთგვარად გაიგაუწიო, დაემორჩილო თუ არა გაითვალის წინო მაინც. ან უბრალოდ თავი შეიკავო მაინც და აი ეს თავი შეიკავო უკვე ნიშნავს რომ სადღაც შენი თავისუფლება ერთგვარად ფრთებს კეცავს ხოლმე. მოკლედ და კონკრეტულად არც ისე თავისუფალი ხარ.
ასე გამოდის ამ თავისუფლებაში მოდი ამასაც განვარტავ რომ ამ ფრთების შეკეცვაში ვინმე ნუ გაიგებს ისე რომ როდესაც ახალგაზრდა ამბობს რომ სადღაც მისი თავისუფლება ასე მიჩუნდება ხოლმე და რაღაც სხვას ელის ნუ ფიქრობთ რომ ის აუცილებლად რაიმე ცუც გულისხმობს ის არის ბუნტარი რევოლუციონერი უნდა რაღაცა დაანგრიოს უნდა რაღაცა დააშავოს გააფუჭოს სულაც არა ეს შეიძლება იყოს უბრალოდ ისეთი სურვილი რომელიც ფართო საზოგადოებისთვის არის მიუღებელი და მოდი ამაზე შევთანხმდეთ რომ ფართო საზოგადოებისთვის ხშირად აი დამკვიდრებული სტანდარტები და ტენდენციები ძალიან მისაღებია ხოლმე რომელიც ახალი თაობისთვის თავისუფლების ბარიერად იქცევა ხოლმე ასე რომ როცა ვამბობთ რომ მოდი კითხვაზე გიპასუხებ ნუ ვინ არის ამაში დამნაშავე თუ არ ვარ თავისუფლები გვინდა რომ ვიყოთ მაგრამ რაღაცებს ვუწევთ ანგარიშს და რაღაცები გვატორმუზებს ასე ვთქვათ პასუხი ძალიან მარტივია ჩვენ საზოგადოება ვართ ეს ყველაფერი სწორედ საზოგადოებამ დაამახინჯა თავისუფლება უფრო სწორად დავამახინჯეთ ჩვენ ყველამ ერთად რადგან ამ საზოგადოებას ვეკუთვნი მე ჩვენს ის და ჩვენს და ყველა ნამდვილად ესე ამართალი ხარ მე შენ და მან ანუ საზოგადოებამ ბევრი მოდი უხეშად უნდა ვთქვა ბევრი დავღუპეთ ბევრი ვაქციეთ ყველა წაჩავა და იაზე იაზე საუბრობთ და ყველა დაყაჩაღად ვაქციეთ ძალიან ბევრი საზოგადოებამ გააკეთა ეს ყველაფერი ზოგი თვითონ ყველად ვაქციეთ ზოგი კი მსხვერპლად ოთხ კედელს შორის გამოკეტეთ წავართვით ბევრს თავისუფლება და ეს იმიტომ რომ თავისუფლების ფასი არიცის ადამიანმა და სხვის უფლებებს ზღუდავს ამას ვაკეთებთ ყველა. ყოველი ჩვენგანი აკეთებს ამას და ალბათ შეიძლება ყოველ დღეც კი ვაკეთებს ამას გაუაზრებლად, მაგრამ მაინც. სწორედ ამიტომ დღევანდელი ჩვენი გადაცემის თემა არის თავისუფლება, რომ კიდევ ერთხელ კარგად გავიაზროთ, როგორია ჩვენი თავისუფლება, რამდენად ვიაზრებთ და შევიგრძნობთ მას და რამდენად ვარღვევთ სხვისას, იმიტომ რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ საზოგადოება იყოს ჯანსაღი და აი ეს სტრუქტურა რომელსაც სუციუმი და საზოგადოება ეწოდება ძალიან ჯანსაღად ავაწყოთ და ავაშენოთ ჯანსაღი რადიოდან ცოტა დაგვიანებული ხომ არის ჯანსაღი რადიოდან აი ეს მოწოდებებით გამოვდივარ მომიტევოს ყველამ ცოტა გადამეტებული პათოსი მაგრამ თავისუფლება არის ის თემა რომელიც ადამიანის პიროვნული გამოხატვის ჩამოყალიბების ინტელექტუალური განვითარების და ასე შემდეგ ყველაფრის საწინდარიც არის პრინციპში ხო ადამიანს თუ არ აქვს თვითგამოხატულების თავისუფალი საშუალება სხვაგვარად ვერ შედგება საზოგადოება ისეთი როგორც არის ჩვენს ეთერში ჩემო კარგო მოდი ვუპასუხოთ ხალხს და მივესალმებით მსმენელს მოგესალმებით ეთერში ხართ ალო გამარჯობა გისმენთ გამარჯობა ჩემო მშვენიერებო გამარჯობა არაჩვეულებრივი გადაცემა გაქვთ მადლობა ამისათვის ძალიან ხშირად გისმენთ დიდი მადლობა თქვენ კმაყოფილი ვარ მე ასეთი გადაცემისათვის მე გიცანით ჩვენ ერთგული მსმენელი ბრძანდებით თუ არ ვწდები მაზე მეც ძალიან გვიხარია რომ ყოველთვის ჩვენს გვერდით ხართ მადლობა რას ფიქრობთ ჩვენს დღევანდელ თემაზე ხო კითხვა არ მაქვს უბრალოდ ჩემი აზრი მინდა გამოვთქვა დიახ საქართველოსი ცხოვრების ისეთი პირობებია რომ ყოველს არ აქვს არ არის ყველა ფინანსურად უზრუნველყოფილი ამიტომ ადამიანთა უმეტესობა ფინანსურად დამოკიდებულია ოჯახის სხვა წევრებზე მეუღლეზე მშობლებზე ან თუნდაც მშობლების შვილებზე რის გამოც შენს თავიანთ ქცევას ფსიქოლოგიური გაგებით ვერ ახორციელებენ და ამიტომ ვერ არიან თავისუფალი სწორედ ამიტომ ყველას უნდა ჰქონდეს ფინანსური დამოუკიდებლობა შემოსავალი რომ ეს თავისი სურვილებიც დაიკმაყოფილოს თავისუფლად შეიძინოს ის რაც უნდა წავიდეს იქ სადაც უნდა და რა თქმა უნდა ნორმის ფარგლებში და მაშინ იქნება თავისუფალი რაღაცნაირად ჩვენში მაინც ეს ფინანსურზე დადის რაც შეეხება აზრის გამოხატვას, რას ფიქრობთ? რამდენად უნდა გამოხატავდეს ადამიანი თამამად და გახსნილად იმას, რასაც ფიქრობს? როდესაც ეს საზოგადოებისთვის არის ერთგვარად ტაბუირებული და უშუალოდ თემები. აი, საქართველოში ქართველები ვართ და ჩვენ ვართ ძალიან მაღალი ზნეობის ადამიანები. ასეა. და მე ვფიქრობ, რომ ყველაფრის ასე თამამად თქმა მაინც არ შეიძლება. მორალი უპირველეს ყოვლისა.
ძალიან დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენი მუდმივი მსმენელი, ძალიან ხშირად გვეკონტაქტებით და რა წარმატებები. მადლობა თქვენ. იყავით თავისუფალი და შეეგრძნეთ თავისუფლება. ძალიან ჭკვიანი გოგონები ბრძანდებით. დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა. ნახვამდის და გისურვებთ თავისუფალ და დამოუკიდებელ ცხოვრებას. დიდი მადლობა. ასევე გისურვებთ თქვენ. ძალიან მიხარია რომ ასეთი ადამიანები გვეხმაურებიან და გამხდარა ძალიან მიხარია. მით უმეტეს ალბათ დედის ტოლი ქალბატონი იყო. კეთდა განსაკუთრებით სესემონო ხოლმე, როდესაც უფროსი თაობა საკუთარ ასაკს აი ეს უნდა მეთქვა, მაგრამ დღეს არაფერს არ მაცლი რატომღაც და ნუ აი არ ვიცი რამბულაპარაკობით და მინდა უნდა გამიშვა კიდევ ერთხელ აუწიო არ უნდა გამიშვა ჯორჯ მაიკლის ფრიდომ, იმიტომ რომ იმის მაგრამ ვიღაცა ვეღარ დაგიმორჩილესავით და ხო რო ავყევი ფრიდომს და გავთავისუფლდი სტუდიაში ეგეც გათამამდი, ძალიან გათამამდი. მოდი განვაგრძოთ თემა, ნუ გადავუხოთ თემას, ადამიანი პირველ რიგში უნდა იყოს საკუთარი თავისუფალიო, მაგრამ საზოგადოებაში შეუძლია იყო ბოლომდე თავისუფალიც, თუმცა ადამიანი პასუხისმგებელი თავის ქმედებებზე და ამ ყველაფერზე უნდა დაფიქრდე თუ რასაკეთებ, რომ მე რაღაც რაღაცების გადაფასება არ მოგიწიოს. ნებისმიერი ქმედების იგი ხედავს არა მარტო საკუთარ თავს, არამედ გარშემო მყოფებსაც, ხო? ადამიანის ყოფა დამოკიდებულია მის მიერ გაკეთებულ არჩევანზე, რომელიც ან სწორია, ან მცდარია. ან გადაიხრება სიკეთისკენ, ან ბოროტისკენ და ნუ მოკლედ აი ესეც რაღაც მგონია, რომ შინაგანი ინტელექტის სწორად გამიგეთ. შინაგანი ინტელექტის ბრალია თუ როგორ გამოიყენებ შენს თავისუფლებას, ხო? ნამდვილად ესეა და პასუხისმგებლობაზე ისაუბრე, ჩვენმა მსმენელმა კი მორალზე ისაუბრა, თავისუფლებასთან მიმართებაში ვფიქრობ ეს ორივე განსაზღვრავს ერთ გვარად. ძალიან მიყვარს ის თემა, რომელზეც საუბრობთ, თავისუფლება. თავისუფლება როგორ უნდა გიყვარდეს, მაგრამ მაინც ვეტყვი, რომ არსებობს პასუხისმგებლობა, არსებობს მორალი, რომელიც რაღაც რაღაცებზე მაინც მიგითითებს. რადგან თავისუფლებაზე ვსაუბრობთ, ეკატერინე, ეხლა ცოტა ისე რადიკალურად მეც უნდა გადავიხაროთ, ხო, შენ კი არ ხარ რადიკალი. და თავისუფლებაზე რადგან ვსაუბრობთ, უდიდესი ესე იგი, აი ასე თავისუფლება აღიშვის ადამიანებს. სულ ცოტა ხანში ჩვენი სტუმარი შემოგვერდება, რომელიც არის ძალიან საინტერესო და აი დღეს ექსკლუზივი გვაქვს, მინდა ვთქვა რა. ესე იგი, ჩვენი სტუმარი საკუთარი ყავით მოძრაობს და სულაც არ ფიქრობ შემოგთავაზო სეჭუმებს. აი ეს აღიშვის ადამიანს თავისუფლება. ძალიან რაღაც რადიკალი გინდოდა რომ ყოფილიყავი და გისმენ. კი, მინდოდა ყოფილიყა, ვარ კიდეც. და ორიოდეს სიტყვით სახელმწიფოებრივ თავისუფლებაზე მინდოდა. მე საუბრა აუცილებლად უნდა შევეხოთ ამ თემას და ვერც კი წარმოიდგენ ანარქისტებზე უნდა გესაუბრო. გისმენ. ესე იგი, ანარქისტები, ხალხი რომელთაც წამთ თავისუფლების საუბარია, ჭეშმარიტ თავისუფლებაზე, არა უბრალოდ, არა გამოგონილზე, არა ყალბზე და არა იმ ილუზიაზე, რომელსაც თავისუფლებას სახელმწიფო უწოდებს ხოლმე, ან ის ადამიანები რაღაცა რომ უნდათ რომ შეფუთონ და აი ესე ბრჭყვიალაფერებში შემოგთავაზონ სულაც არა. ამერიკელი გამომგონებლი ჟაკ ფრესკოს ციტატა მინდა ახლა გავიხსენო და შემოგთავაზო ეკატერინა. როდესაც გისმის სიტყვა თავისუფლება და დემოკრატია ხილად, იმიტომ რომ ჭეშმარიტად თავისუფალ საზოგადოებაში არავის ჭირდება შეგახსენოს, რომ თავისუფალი ხარ. აქედან გამომდინარე, თავისუფლება არ არის სხვა სახელმწიფოზე დამოკიდებულება, როდესაც საკუთარი სახელმწიფოს ტყვეები ვართ. არ აქვს მნიშვნელობა მთავრობას, ხელისუფლება მუდამ იცვლება, მაგრამ რეალურად ყველაფერი ისევ უცვლელი რჩება, რადგან თვით სისტემა უცვლელიო. აი ასეთი რადიკალები იყვნენ ანარქისტები. ქვეყანას ჭირს აი ახლა მინდა ყველა ეტაპზე და ყველა მთავრობაში. ხო, ვახსენებთ ერთმანეთს, რომ თავისუფლება გვინდა, თავისუფლები ვარ, ძალიან თავისუფლები ვართ, მაგრამ ეს ასე არ არის. როცა ჭირდება შეხსენება, რომ შენ ხარ თავისუფალი, ან თავისუფლები ვართ ზოგადად, ესე იგი არ ვართ. და კიდევ ის ამ დემოკრატები ვართ. ხო, გვიწევს ამ დემოკრატია. და ამის
იცება, რომ იცი რა, ჩვენ ძალიან თავისუფლება, სულაც არ ვართ თავისუფლები აქედან გამომდინარე. აი ანარქისტი ბაკუნინის თქმით, თავისუფლებაზე ფანატიკურად შეყვარებული ადამიანია, რომელსაც მიაჩნია, რომ ბედნიერება, მაქსიმალური განვითარება და ჰარმონიული თანაცხოვრება მხოლოდ თავისუფალ გარემოშია შესაძლებელი ფორმა. ადამიანის თავისუფლების წარმოება ნიშნავს მისთვის გადაწყვეტილების დამოუკიდებლად მიღების საშუალების, ფიქრის აკრძალვას და რამდენადაც ადამიანი მოაზროვნე არსებაა მისთვის თავისუფლების წარმოება შეიძლება ითქვას, რომ ადამიანობის წარმოების ტოლფასიცაა. ასევე ანარქისტის ემა გულდმანის თქმით, ადამიანის ჩამოყალიბების და განვითარების ინდიკატორი თავისუფლების წყურვილია. აი ასე მოკლედ, აი ეს რადიკალები, აი ესე რადიკალები რატო და ანარქისტები ასე აღიქვამდნენ თავისუფლებას მოკლედ და ძალიან კარგი გაგებითაც მინდა გითხრა, რომ გაოცებული ვარ მათი აღქმით, მათი თავისუფლების შეგრძნებით. ამისთვისაც იბრძოდნენ. ასევე ამბობდნენ, რომ თავისუფალ ადამიანს შეუძლია მაქსიმალურად გამოავლინოს თავისი შესაძლებლობები და მხოლოდ თავისუფალ ადამიანებს შეუძლიათ შექმნან ძლიერი საზოგადოება. აი აქ ვეთანხმები და ძალიან ბევრი ვეთანხმები პრინციპში. და როგორ შეიძლება არ დაეთანხმო თავისუფლება, ხომ ეს არის თავად გადაწყვეტო რა იქნება შენთვის უკეთესი, რაც ხდება ინდივიდუალური განვითარების წინაპირობა, რადგან როდესაც ადამიანი თვითონ იღებს იმ გადაწყვეტილებას, რომელიც მას ეხება, მისი მორალური და გონებრივი განვითარება გარდაუვალია და ბუნებრივად მიმდინარეობს. ასე რომ ანარქისტებისთვის თავისუფლება ადამიანის პოტენციალის მაქსიმალურად განვითარებას ნიშნავს, რაც არამარტო ცალკეული ინდივიდების, არამედ სოციალური გარემოს შედეგიცაა. ჯანსაღი თავისუფალი საზოგადოება ბადებს თავისუფალ ადამიანებს, რომ ლიფსაც თავის მხრივ წვლილი შეაქვთ ამ საზოგადოების განვითარებაში და თავისუფლება შეუძლებელია გაჩნდეს ვიღაცის მიერ, ვიღაცისთვის თავისუფლების სიგელის მინიჭებით. მოკლედ, ჩინ მედალი რომ დაკიდო თავისუფლების ადამიანს, ასთირამ გამურიცხულია და ეკატერინა შემომეშველე თორე არ ვიცი. გადავფრინდები ფანჯრიდან, მე მგონი ამდენ თავისუფლებისგან. მოდი ხა ძალიან შეიგრძნობ აქ ამ თავისუფლებას. აი ეს ინდოელი ფილოსოფია სოფოსის აზრი მინდა რომ მოგახსენოთ კიდევ. შრი ჩინმოისი წერდა: ჭეშმარიტი თავისუფლება ეს უსესრულო სიხარულია, უსესრულო სიხარული ჩვენში ჩვენს ირგვლივ და ყველგან. ამ უსესრულო სიხარულს ჩვენ მოვიპოვებთ მაშინ, როცა ვხედავთ საკუთარ თავში ჭეშმარიტ თავისუფლებას. სად მოვიპოვოთ ეს ჭეშმარიტება და ჭეშმარიტი თავისუფლება? ის მოვიპოვება მაშინ, როდესაც სულში ცხოვრობენ, როდესაც შეგიძლია ვისარგებლოთ ჩვენი სულის ნების სკოპის, რაც ნიშნავს, რომ ჩვენ შეგნებულად ხვდებით ჭეშმარიტი თავისუფლების მესაკუთრენი. ანუ ამ ადამიანს სულიერებასთან აქვს ეს ყველაფერი დაკავშირებული და გაიგივებულიც კი, და ამბობდა: გათენდება დღე, როდესაც დედამიწაზე მცხოვრები ყველა ადამიანი კურთხეული იქნება ამ თავისუფლებითო. ახლა თითოეული ადამიანი დროის უდიდეს ნაწილს ცხოვრობს სხეულში, ის ციხის საკანივითაო, ანუ სხეული, მაგრამ სხეული შიგნით არის რამ, რასაც სულს ვუწოდებთ. ეს სული უსასრულობის ნაწილია. თუ ადამიანი სულში ცხოვრობს, ის აცნობიერებს უსასრულობას საკუთარ თავშიო. ძალიან მომწონს ეს სიტყვები. ჩვენ უნდა ვაგრძნობინოთ საკუთარ თავს, რომ ჩვენი არსება დამოკიდებულია სულის ნებაზე. თუ სულში ვცხოვრობთ, აუცილებლად მოვიპოვებთ ჭეშმარიტ თავისუფლებას. ეს თავისუფლება კი უსასრულო სიხარული, სიმშვიდე და ძალაა. ეს არის ინდოელი ფილოსოფოსის შრი ჩინმოისის წიგნიდან „დედამიწის ვედრება და ზეცის ღიმილი“. ჯერ წიგნის სახელწოდება „დედამიწის ვედრება და ზეცის ღიმილი“. ძალიან ჭკვიანი იყო ეს ადამიანი და მოდი ბოლოს პატარა რეზიუმესავით გავაკეთოთ, სანამ სტუმარს შემოვიყვანდეთ. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ვართ საკუთარი თავის უფალი, ვცხოვრობთ კი არა, და ცხოვრებაში დგება ისეთი მომენტები, როდესაც მორალური ღირებულებები ყველაფრის უფლებას არ გვაძლევს, მართლაც რომ საბოლოო ჯამში უმძიმესი ჯვარია ადამიანად ყოფნა, მაგრამ მინდა უბრალოდ მოგიწოდოთ, შეიგრძენით თავისუფლება, იყავით თავისუფალი, მისი სწორი გაგებით და ეს ბედნიერებასთანაც კი არის გაიგივებული ეს ყველაფერი. რა თქმა უნდა, თავისუფლების შეგრძნება, სრული შეგრძნება, ბედნიერება მოკლედ, და გისურვოთ ყველას თავისუფლებას. რა თქმა უნდა, როდესაც აკეთებ, ძალიან მარტივი, როდესაც აკეთებ იმას, რაც გიყვარს. სწორედ ეს არის თავისუფლება და სწორედ ეს არის ბედნიერება. ასე რომ დიდი ტოლობა უნდა დავსვათ. აი ბედნიერი ხო ხარ, თავისუფლად. ახლა მე ბედნიერი ვარ და თანდათან გადაცემა თავისუფლად, ყოველგვარი კომპლექსების გარეშე. მე მგონი იმდენსაც ვლაპარაკობთ, რომ აი არ ვიცი რა.
დღეს საოცრება მეორე გადაცემა ასეთი ერთი გადაცემა არ მახსოვს თემა რა იყო ესეთი საოცრება რომ დამემართა და ხო მეორეა არსებობს თემები რომლებიც განსაკუთრებულ ძალას გაძლევს ჯორჯ მაიკლმა დაგმართა მასზე საუბარიც კი სასწაულ ენერგიას გამაქრე ეთერი უნდა გაგეწყვეტინო იმიტომ რომ სარეკლამო წრის დროა და ჩვენი სტუმარი გველოდება ჩემო კარგო ასე რომ მოდი რამოდენიმე წამით დავემშვიდობოთ Mari, solida medefem. ძალიან საინტერესო. ცოტა ფილოსოფიური და ფსიქოლოგიური, ის რაც ქალებს და მამაკაცებს თანაბრად აინტერესებს. Radio Medefemis eterši. ყოველ შაბათს დღის 12-ზე. ეკატერინესთან და სოფიასთან ერთად საუბრობთ იმაზე, თუ რა არის ცოლქმრული ფილოსოფია. FM 103-ზე. შემშვიდობის კიდევ ერთხელ შემოგიერთეთ გადაცემა ცოლქმრული ფილოსოფია ეკატერინესთან და სოფიასთან ერთად თქვენ 103-ზე გაქვთ მომართული რადიო მიმღები ყველაზე ჯანსაღ რადიოს უსმენთ რადიო სივრცეში დღეს დღევანდელი ჩვენი გადაცემის თემაა სოფია თავისუფლება ჰუ აი ესეთ გადარეულ ხასიათზე ვარ მომიტევებს ჩემი შეფი იმიტომ რომ თავისუფლებაზე ვსაუბრობ და სხვანაირად არ შეიძლება უბრალოდ ფრთები უნდა გავშალოთ და მოგიწოდებთ ყველას კიდევ ერთხელ თავისუფლებისგან შემოგვერთდა ჩვენი დაპირებული სტუმარიც ძალიან მაგარი სტუმარი ყავს ესე იგი ეკატერინა მოგახსენე მოკლედ რადიო მედეფემის აღმასრულებელი პროდიუსერი ბატონი ჯიმი არჩვაძე რომელსაც დიდ მადლობას ვეტყვით იმისთვის რომ დღეს ჩვენი სტუმარია და მივესალმებით გამარჯობა გოგოებო მოგესალმებით გამარჯობა. მინდა გითხრათ, რომ შაბათის განწყობა ხართ პირადად შემთის როგორც მსმენელის რანგში ამ შემთხვევაში, რომ ზუსტად ვიცი, რომ სახლიდან გამოვალ 12 საათი სრულდება და ეკატერინე სოფიო, არ იმიტომ რომ ჩვენ ერთად მუშაობთ და კოლეგები ვართ და ერთ ძალიან კარგ საქმეს ვაკეთებთ, სასაც მედეფემი ქვია. უფრო დამაყივარო, ესეთი კარგი გადაცემა გამოგივიდეთ, იმიტომ რომ ყველაფერი თავიდან რისკის ქვეშ არის და თქვენ შედეგით როგორც კარგი გადაცემის კარგი წამყვანები. ესე იგი, ჯიმი, ჩვენ ვართ ექსტაზი? ენერგეტიკი. აბა მინდა ყველას მადლობა გადაუხადო მსმენელებს, იმიტომ რომ Facebook-იდან დაწყებული მეილებით დამთავრებული, იგივე SMS-ები, რომელიც მოდის რადიოში, ზარები, რომელიც შემოდის, რომელიც ჩვენი რადიოს პოზიტიურ განწყობას ეხება. მე აქვე ყველას დიდ მადლობას გადავუხდი იმისთვის, რომ აი ესეთი პოზიტიური განწყობა დაიჭირეს სულ რაღაც ერთი წლის გავხდებით მალე, როგორც რადიო და დიდი მსმენელების რაოდენობა, რომელიც ყავს, მუდმივად გვამხნევებენ და თავიანთი მოწონების და თავიანთი პოზიტიური განწყობით გვეუბნებიან, რომ სწორგზაზე ვდგავართ. ამ შემთხვევაში როგორც მუსიკალურად, ისე გადაცემებით და ისე იმ შინაარსით და იმ мотивацит, рад радиос гаачния. გადასარევ. ნამდვილად ძალიან ბევრი ვართ. მოდი ახლა მეორე ხელმძღვანელს მივესალმოთ, ხო? არ შეიძლება რომ არ მივესალმო, მაგრამ მოდებაძეს მივესალმოთ. ბოსი გახსენე წერა. ვიცი რომ ვიცი რომ გვისმენს და ასე მივესალმოთ. Salami boss, be free. მეტი რომ გვისმენს, ვანქანაში მაინც. ნაცარ ჩვენგან ხელს გიქნევთ. შემაწყვეტინეთ და არ მათქმევინეთ და მინდა ეს გავაჟღერო პირდაპირ ეთერში. მე და ეკატერინა, როდესაც მუშაობთ გადაცემაზე და უნდა მოვიწვიოთ ესა თუ ის ცნობადი ადამიანი სტუმრად, გარდა იმ ადამიანებისა, რომლებიც Facebook-ზე გვეკონტაქტებიან, თითქმის კი არა და დიდი უმრავლესობა იმ ადამიანების, რომელსაც ვიწვევთ ხოლმე, სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლების, შემდგარი ადამიანები, რომელთა აზრით ძალიან ფასეულია და გემოვნება ძალიან ძვირად ფასობს, ეს ადამიანები ყოველთვის აღნიშნავენ ხოლმე, რომ ჩვენი რადიოს მუდმივი მსმენელები არიან. ამას ძალიან თამამად ვამბობ, იმიტომ რომ ეს სიმართლეა და არ შემცხობა, თუ კი ისინი ამწუთასაც გვისმენენ. იმიტომ რომ კვირის წინ ჩვენმა ასე ვთქვათ, ცნობილმა ადამიანებმა, სტუმრებმა ეს პირდაპირ ეთერში განაცხადეს, რომ რა თქმა უნდა, ამიტომ ვამბობ ასე თამამად, უყურეთ ჩვენი რადიო. ჩემი ხმა იკარგება ხანდახან, რა არ ვიცი რატომ. დაგვებრუნდი. მოკლედ, მოდი ახლა დავუბრუნდა ჩვენ სტუმარს, ჩვენს თემას, მნიშვნელოვან თემას, რომელიც freedom, აი ესეთი თემა გვაქვს დღეს და მოდი რატომ არის ჯიმი დღეს აქ, მოდი ისიც ვთქვათ, რომ ეს ადამიანი არამხოლოდ იმიტომ არის აქ, რომ ჩვენი რადიოს პროდიუსერია, იმიტომ რომ არის
ძალიან თავისუფალი ადამიანი. მე გიკითხავთ უბრალოდ აი ეს. თავისუფლების ძალიან ბევრი გაგებით არის. თავისუფალი და თავად ისაუბრებს მე მგონი, როგორია მისი თავისუფლება. მოგახსენებ. რა არის შენთვის თავისუფლება? მოდი ცოტა დაბალი ასაკიდან დავიწყებ, ხო? როცა სკოლის მოსწავლეები ვართ და ვიყავით, მაშინ გვეგონა რომ ჩვენ ვიყავით თავისუფლები. მე იზდები და ხვდები რომ ძალიან ბავშვური შეხედულება ქონია თურმე თავისუფლებაზე. მე ხარ უკვე თინეიჯერი, ხარ სტუდენტი, ხარ მე პროფესია შეძენილი ადამიანი და მაინც თავისუფლებას ეკამათები ყველა ასაკში, ყველა დროს და რაც დროგადის ხვდები რომ ყველა ის წინა კამათი რაც ქონია თავისუფლებაზე, ისიც მოძველებული, ისიც არასრულ ყოფილი არის. აი დღევანდელი გადასახედიდან თავისუფლება არის ყველაზე მეტი ზომიერება ცხოვრებაში, რაც შეიძლება რომ დავიწყოთ ამაზე თქვენ ისაუბრეთ გადაცემის პირველ ნაწილში და სრულად მოიცავთ მე ბევრს აღარ ვისაუბრებ. ძალიან ბევრი უნდა გაიარო, ძალიან ბევრი უნდა განიცადო, ძალიან ბევრი უნდა წაიკითხო, ძალიან ბევრი უნდა შეიგრძნო, რომ თავისუფლებამდე მიხვიდეთ. ჩვენ ჯერ კიდევ წინ გვაქვს თავისუფლებამდე სავალი გზა, რაღაც ნაწილი რა თქმა უნდა გავლილი გვაქვს, მაგრამ მაინც თავისუფლება ყველაზე დიდი პასუხის მგებლობა არის და აი სრულია თავისუფლება როდის იგრძენი? ჯერ არა, ჯერ კიდევ წინ გვაქვს. ანუ ჯერ მაინც გამოდის, რომ ყველა ასაკი განსაზღვრავს თავისუფლების აღქმას. თავისებურა ხედვას და იმ ჩარჩოებსაც ჩვენ ვისაუბრეთ, რომ თავისუფლებას აქვს ერთგვარი ჩარჩო და ეს უნდა იყოს. აქვს ჩარჩო, უგუნეთ ეს ჩარჩო არ არის შეზღუდული. უბრალოდ მას თავის საზღვრები აქვს, მოდი ესე ვთქვა, თავისუფლებას, ანუ ზომიერების საზღვრები აქვს. როგორც კი ზომიერებას გადაცდები უკვე შენ ხარ კონკრეტული კომპლექსის ან კონკრეტული მენტალობის, აზროვნების რაღაცას, რაღაციდან გამომდინარე ქმედებ და არა თავისუფლება. აი ზღორგადასული თავისუფლება შენთვის მაინც რას გულისხმობს? ზღორგადასული თავისუფლება ეპატება ადამიანს, რომელიც შეყვარებულია. მეტი არ არის. აი მე ჩაგიდენია ამ შემთხვევაში შეყვარებულს. არა, მოდი ესე ნუ მომაყოლებ თქვენათვის. რა საინტერესოა, მოგიყევი. ერთი მაგალითი მაინც რა გააკეთე? ესე ისიც უნდა თქვა ჯიმი არის. აი სერენადა სიმღერა თუ ჯიმი რომ საერთოდ შეყვარებულია და ახლა სიყვარულის ხსენებაზე რომ რაღაცა ვარსკვლავები წამოვიდა თვალებიდან, ესეც უნდა თქვა. მე სულ შეყვარებულია, არა მარტო დღეს და გუშინ და ან ხვალ სულ და საერთოდ ესეც უნდა იყო რომ როცა სიყვარულს ატარებ მუდმივად კარკასიაძე ხარ, მუდმივად გჯერა რომ ხვალემდენი დღე უკეთესია ვიდრე დღევანდელი და ზოგადად ეს მოტივაცია. ცხოვრებას აზრი აქვს. კი ბატონო. და ყოველას გთხოვთ რომ ვიყავით შეყვარებულები, არ არის აუცილებელი მაინც მე ცეცაც საცოლეს უკავშირ. ზოგადად ადამიანები გიყვარდეთ, მეგობრები გიყვარდეთ, სიცოცხლე გიყვარდეთ და გიყვარდეთ ის დღე, რითაც ცხოვრობთ და გაცილებით კარგად არის ყველაფერი. როცა გჯერა რომ არ გამოვა, როცა თავს არ წმნებ რომ როგორი უბედური ხარ, უკვე იქ მთავრდება ყველაფერი, შენი წარმატება, შენი პოპულარიზაცია, შენი რეალიზაცია ცხოვრებაში. ამიტომ თავისუფლებაც ეგაი რომ გჯეროდეს უკეთესის, გჯეროდეს კარგის და უცებად მოვა შენამდე. აი წეღი ვისაუბრეთ იმაზე რომ თავისუფლება მაინც დამოკიდებულია რაღაც ფინანსურ მდგომარეობასთანაც, რომ არ იყო დამოკიდებული სხვაზე. შე როგორ გესმის აი ეს? ფინანსები ძალიან მნიშვნელოვანი თემა, ძალიან საჭიროა, რომელიც განსაზღვრავს ბევრ კომფორტს ჩვენს ცხოვრებაში, მაგრამ თავისუფლებისთვის ნამდვილად არ არის საჭირო. სად უფინანსობაც არ ვარგა, მაგრამ აი ძალიან ბევრი ფინანსები არ არის საჭირო. ბედნიერება უნდა იპოვო იმ რეალობაში და იმ მოცემულ სიტუაციაში, რომელიც გაქვს. შენ თუ ძალიან ბევრი ფულის მოლოდინში ხარ, რომ მერე იყო თავისუფალი, მერე იყო ბედნიერი, ვერასდროს ვერ იქნები თავისუფალი ბედნიერი. ანუ ფული ბედნიერი არ არის. თუ კი არ გაქვს საშუალება, რომ იცხოვროთ ცალკე, გადაიხადო შენი კომუნალური გადასახადი, იზრუნო საკუთარ თავზე, დამოკიდებული ხარ დაუშვათ იგივე ოჯახზე. რამდენად შეიძლება შენი თავისუფლების რეალიზება ამ შემთხვევაში? თუ კი არ ვართ ფინანსურზე დამოკიდებული, მაშინ ეს ორი როგორ ერთად? იცი რა არის, მაშინ ამ შემთხვევაში უნდა იპოვო ისევ იმ რეალობიდან გამომდინარე რე სად პაულო ბენდიერებს ბენდიერებს ბევრამში შეიძლება ვიპოვოთ. სიყვარულს არ ჭირდება ფინანსები, ხო თანხმდებით არა? თუ სიყვარულს ფინანსები ჭირდება, ბედნიერება არა, თავისუფლება. კაი, თავისუფლებამდე მივიდეთ. თავისუფლება სიყვარულს გარეში არ იქნება, ხო? რაღაცა უნდა გიყვარდეს, რომ იყო თავისუფალი. ვიღაცა უნდა გიყვარდეს, რომ იყო თავისუფალი. ესე მაშინ გიჟი თავისუფალი ამდე მივიდეთ. თუ მოტივაცია და თავისუფლების, მაშინ მაგამდე მივიდივართ და მე ისეთი თავისუფალი. ვერაფერი ვერ გაჩერებს. უბრალოდ საზღვრები აღარ აქვს, არც ფიზიკური, არც. წელს ცოტა დამაკლდა მე მგონი მაგ ფრაზამდე. კარგი, კარგი დაწნარ დაოყადი. დაწნარ. კარგი, ნუ აღარც მახუმრო ხა. იცი კიდე სად გადის თავისუფლება, რომ მეორე ადამიანის სიყვარულს რატო ახსენებ ძალიან ხშირად, იმიტომ რომ როცა შენი თავი გაქვს წინ დაყენებული
რადიკალურად ვიდრე მეორე ადამიანი იქ თავისუფლებას კარგავ, იმიტომ რომ მარტო საკუთარ ბედნიერებაზე როცა ფიქრობ, იქვე თავისუფალი აღარ ხარ, იმიტომ რომ შენი თავისუფლება, შენი თავივე გმართავს და შენ საკუთარ ამბიციებში ხარ შედი. აი თითეული თქვენთანგანი, ვინც გვისმენს და თქვენ ორი წამყვანი ბრძანდებით, აი გაიხსენეთ ის წუთები, როცა ვინმე გაგიხარებიათ, როცა ვინმესთვის ბედნიერება მიგინიჭებიათ, როგორი ბედნიერი ხარ, როგორი თავისუფალი ხარ, იმიტომ რომ შენ თავზე მაღალ დააყენ იმის გახარება. მაყოფილი, თითქმაყოფილი, რომ შენ ეს დააყენ. მაყოფილი ცუდი სიტყვა არ მომწონს, მაგრამ ძალიან კარგი არის ის წუთები, როცა სხვის სიხარულით შენ ხარ გახარებული. აი თავისუფლება ესეთ საქციელებზე გადის და არის რომ მე გამახარ რომ თუ კარგია, რატო გავახარე. სიკეთეზე გადის, ანუ სიკეთეზე გადის და სიყვარულზე გადის თავისუფლება. და ზოგადად მე ამაზე დაყრდნობილი ყველაფერზე გადის. ელემენტარულად ბავშვისგან რამდენ სიხარულს ღებულ ბავშვისგან, იმიტომ ღებულობ ბევრ სიხარულს და ბევრ სიყვარულს, ის თავისუფალია. როგორც კი ის გადადის გარდატეხის ასაკში, მას ბევრი ფიქრი მოდის თავში, ბევრი პრობლემები მოდის თავში, ბევრი ისეთი, როგორ თქვა, სწორედ ვაშლის ასაკი არის ეგრე, ხო ბალზაკის ასაკიც არსებობს, მე ზანე ვაშლის ასაკს ეცახი ხომ. აი მაშინ უკვე ბავშვი თავისუფლებას კარგავს და უკვე მან ჩდება ძალიან ბევრი ის ყოფითი პრობლემები და სიტუაციები, რომელიც მერე თავისუფლებას გაკარგინეს მთელი ცხოვრების განმავლობაში. ყველაზე თავისუფლები არიან ბავშვები. აი კომპლექსები, რაც თავისუფლებას უშლის ხოლმე ხელს და რომელიც ბავშვებიდანაც მოდის. დიახ. გვიშლის ხელს ვიყოთ თავისუფლები, გვინდა ვიყოთ თავისუფლები, მაგრამ აი როგორ უნდა დავძლიათ, თუ გქონია ესეთი რაღაცა ბარიერი, რაღაც კომპლექსები? საერთოდ რასაც კიდე რატომ თქვი რომ თავისუფალი თავისუფლების მიღწევა ჯერ კიდე წინა გვაქვს და შეიძლება ბოლომდე თავისუფლები ვერც გავხდეთ ცხოვრების ბოლომდე, იმიტომ რომ არავინ არ უცით სად გადის ბოლო ზღვარი. არ გააჩნია ზღვარი თავისუფლებას და მაგიტო რა. და რაც შეეხება საკუთარი თავი უნდა აღიარო და მიიღო ისეთი და სხვასაც ისეთივე აჩვენო როგორიც ხარ. როგორც კი ამის აღიარებას შენ უარყოფ და გინდა რომ უკეთესი იყო, ან გინდა რომ უკეთესად წარმოჩნდე, ან სწორად გამიგეთ, რასაც ვიძახი, ხო? ბუნებრიობა ყოველს დიდი თავისუფლება ხომ არის და როცა კი საკუთარ თავს შენც აღიარებ და სხვაც გაღიარებს ისეთი როგორიც ხარ, უკვე 50% თავისუფლების მიღწეული გაქვს. კომპლექსები ნახე როგორ მოგეხსნა უცბად. შენ თუ რაღაცა გინდა რომ კონდეს ხუჭუჭად მამა, მაგრამ გაქვს ორი თმა ელემენტარული ძახი და ამით არ უნდა დაკომპლექსდე. ან თუნდაც ხო საზოგადოება არ გებულობს, ან სიცილი არ გიხდება, ან არ ფოტოგენური ხარ, რატო უნდა დაკომპლექსდე? განები თავი, იყავ ისეთი როგორიც ხარ. მე ნინა სიმონეს მაგალითს მოგქონ, ყოველსათვის ნაცნობი ადამიანია. ნინა სიმონე, კი ბატონო, და მიხარია ეს მაგალითი თქვენს გამოიყენე. ნინა სიმონე იყო კომპლექსებით სავსე ცხოვრების ბოლომდე და რატო? იმიტომ რომ მას გარეგნული ნაკლი ჰქონდა. მე როგორც რასობრი რასისტები ებზოდნენ მას, ხო, როგორც პერიოდი იყო ასეთი. მას გარდა რასისტიდან და გარდა შავკანიანობისა ფიზიონომია არ უწყობდა, აფრო წარმომავლობის იყო და ძალიან ბევრი ისეთი ნაკლი ჰქონდა, რაც იმ მომენტში საზოგადება სულ განკიცხავდა თითიშორდა მისკენ და თუმცა ჯიმი ჩვენ აღნიშნეთ, რომ მისი მუსიკა იყო იმდენად თავისუფალი. ის იყო თავისუფალი, როგორც კი მღერას იწყებდა და როგორც კი კლავიშთან დაჯდებოდა, რომ ეს ყოველგვარ ფიზიკურს, ყოველგვარ მატერიალურს იმდენად აღემატებოდა და იმდენად აჭარბებდა, რომ მასზე თავისუფალი ალბათ ცოტა თუ მოიძებნება. კი ბატონო. ანუ ყოველფერსაც ორი მხარე აქვს. აუცილებლად. ამიტომ ნინა სიმონემ საკუთარ თავში თავისუფლება არ ეპოვნა და რომ მის გარშემო მეგობრები არ ყოფილიყვნენ, რომელსაც ნინა სიმონესთვის უნდათ კარგი და არა იმიტომ რომ მისი სიმღერით ფული შოვნა უნდათ, არა. ეს ბუნებრივად მოხდა, რომ იქ კომერციული მხარეც ჩაერთო, მაგრამ ანუ ადამიანები აღმოჩნდნენ ნინა სიმონეს გარშემო და ნინასთვის კარგი უნდათ და ნინა სიმონემაც იპოვა თავისუფლება ყველა კომპლექსი გვერდზე გადადო და გამოვიდა სცენაზე და აი სწორედ ესეთი თავისუფლებით მან ძალიან ბევრი კარგი სიმღერა აჩუქა მერე მსოფლიოს. ანალოგიური კი არა და ცოტა მსგავსი ისტორია ჰქონდა ეტა ჯეიმსსაც, რომელიც იყო ასევე შავკანიანი და სწორედ იმ რასიზმის პერიოდში მოყვა, რომელსაც თეთრკანიანი მამა ყავდა და ამის გამო იყო მთელი ცხოვრება ძალიან დაძაბული, იმიტომ რომ თეთრკანიანი მამა არ აღიარებდა. და შემდეგ მისი თვითშეფასების მაჩვენებლის აწევა მოახერხა პროდიუსერმა, რომელმაც სცენაზე გამოიყვანა ეტა. ასე რომ ძალიან ბევრი მაგალითი გვაქვს იმის, რომ ვიზუალით ან სხვა სახის რაიმე ესეთი მატერიალური თუ რაც არ უნდა იყოს, ხელოვნურით არ უნდა მოვახდინოთ ჩვენი თავისუფლება.
ხელისუფლების შეზღუდვა და წარმოაჩინოთ ის სულიერი, რომელიც ყველაზე ძლიერია ასე მგონია. მოდით, იცი, რადგანაც ეს თემა აიღეთ, მე სულ მარტო საკუთარი რო არ ვილაპარაკო, ძალიან კარგი როცა საკუთარს აურის, მაგრამ მოდი ფსიქოლოგების იმას გადავხედოთ, ხომ? მონაცემებს 21 საუკუნეში 20 ასე ვთქვათ, განმარტება გააკეთეს, სად უნდა იპოვო თავისუფლება და მე როგორი გახდები უფრო ბედნიერი, ვიდრე იყავი გუშინ. ძალიან მარტივია და დიდ სიღრმეს და დიდ ფილოსოფიას არ მოითხოვს და ამიტომ მომეწონა ეს 20 დასკვნა. მე პირველი როცა მოგწონს, უნდა აღიარო და თქვა რომ მოგწონს. ეს როგორც ადამიანს ეხება, ისე ფაქტებს, მოვლენებს, საგნებს და იმ გარემოცვას და გარემოს, რომელიც სადაც ცხოვრობ. ანუ შენი შეფასება უნდა დააფიქსირო, შენი აუცილებლად უნდა თქვა და ამით ეხა რაზღებულობ ერთი რომ შენ აკონკრეტებ რა მოგწონს და რა არ მოგწონს საერთოდ და მეორეა რომ უკვე როცა ამას აღიარებ რომ ეს მოგწონს, უკვე თავისუფლად აღწევ, როცა ჭოჭმაში ხარ მოგწონს თუ არ მოგწონს, იქ უკვე დისკომფორტში ვარდები. ანუ მეორე რჩევა სწორედ ეს იყო, როცა არ მოგწონს, უნდა თქვა რომ არ მოგწონს, არ უნდა დამალო შენში, არ უნდა შეიკავო თავი. დიპლომატია ამ შემთხვევაში არ არის გამართლებული. მე ქვეყნებს შორის ურთიერთობაში არ მაქვს საუბარი, თუმცა იქაც კარგი იქნებოდა თავისუფლების მეტი დოზა რო ყოფილიყო. როცა ვინმე გენატრება, აუცილებლად უნდა უთხრა რომ გენატრება და უნდა დაუმრეკო, იმას არ დაესიზმრება რომ გენატრება, ხო ესე? და მე ხდება ხოლმე რომ საუბარი, აი და არ ინატრები და ცუდად გიპასუხოს. არა, უნდა უთხრა ადამიანებს როცა გენატრება. მე ერთი მხარე ბრაზდება ხოლმე უტება და მეორე უნდა გამოიცეს. ამიტომ ის მეორე ადამიანს გაითავისებს რომ როგორი კარგია როცა ვინმე ზენატრები და ვინმე გირეკავს და ვინმე საერთოდ ამ ქვეყანაში შენს უნდა გაიხარ. ასევე როცა ვინმე თან შეხვედრა გინდა უნდა დაურეკო და უნდა უთხარ რომ მე შენ მომენად და მოდი შევხდეთ ერთმანეთს. ასე ეს ეხება არა მარტო ქალ და მამაკაც ურთიერთობას, არამედ ზოგადად მეგობრებს. დღეს დეფიციტისკენ მივდივართ, ადამიანური ურთიერთობების დეფიციტისკენ მივდივართ, იმიტომ რომ ელექტრონულმა სამყარო, სოციალური კონტაქტები, ბანკებმა, ფინანსებმა და ასე შემდეგ შეჭამა ადამიანური ურთიერთობები და ხო წესებს გავაგრძელებ, ხო ძალიან კარგი ის არის დასკვნები და ამიტომ არასოდეს იკამათო იქ და იმ თემასაც აზრი არ აქვს ამას გვირჩევ, იმიტომ რომ ამით ნეგატიურ განწყობას შენ მოიპოვებ და მეორესაც გაანაცხენებ. როგორც კი ხვდები რომ კამათს აზრი არ აქვს, უბრალოდ უნდა დაამთავრო იქ საუბარი და შენ შენი პოზიცია შეინარჩუნო და ძალიან კარგი რჩევა არის თავისუფლებისთვის და ბედნიერებისთვის რჩევებს ვაგრძელებთ. გინდა რამე და მოითხოვეო ესეთი გვირჩევი, იმიტომ რომ თუ არ მოითხოვ ეს სურვილი დაგრჩება შენში და შინაგანად მუდმივად უკმაყოფილო განწყობაში იქნები. შემდეგი მეშვიდე რჩევას გვეუბნებიან, ცხოვრებაში მთავარია სიყვარული და სხვა ყველაფერი დანიშნული სისულელე არის. აი ესე პირდაპირ ძახიან ფსიქოლოგები. ამ შემთხვევაში კიდევ ერთხელ ვაკომენტებ, მარტო ქალი და მამაკაცის ურთიერთობას არ ეხება, სამყარო სიყვარულს ეხება და ადამიანებს შორის სიყვარულს ეხება. ადამიანის პრობლემა მხოლოდ მის თავშია და სხვაგან მოიწეთ პრობლემას. ესე ძალიან ზუსტი რჩევაა. აი, 100% თვითონ ხმებ. ნამდვილად ასეა. მოდი, ქართველებზე ვიტყვი და ჩვენს და ჩემს მეგობრებზე ვიზახე, ჩემს თავსაც მე ეხებოდა რაღაც პერიოდში, რომ როცა უფინანსობა და უფინანსობის გამო მე ბევრი პრობლემა მქონდა, მე პირადად ვიყავ ადამიანი, რომელიც გადავაბიჯე ჩემს კომპლექსებს, ჩემს ბარიერებს ფსიქოლოგიურს და ასე შემდეგ და წავედი და ძალიან დაბალი რანგის სამუშაოზე მაქ ნამუშევრები. აღარ დავკონკრეტდები ხა ეთერში, მაგრამ აი ჩვენ რო ქართველები რო ვიზახეთ, რა იქ როგორ მუშაობს, აუ ის მე იქ ვერ ვიმუშავ, აი რო ეს ეძახე, მე პირადად წელიწად ნახევარი ქვეყანას გიდავტოვე ამასაც, იმიტომ რომ უფრო მეტი თავისუფლება მეპოვა და წელიწად ნახევარი ყველა რანგი გამოვცადე დაბალი საფეხურიდან შეძლებს და გარეთ მაღალ საფეხურამდე და აქ პოულობ თავისუფლებას და სწორედ ეს რჩევა. იმით თავდაბლობა რომ ყველაზე მეტად ამშვენებს ადამიანს ეს ცნობილი ფაქტი, თუმცა ნაკლებად ვაღიარებთ ხოლმე ეს სოციუმში, იმიტომ რომ რაღაც აპატამდა შემოვიდა ალბათ, იმიტომ რომ ფინანსურად ვერ ხარ ჯანსაღად, ვერ გიხარ ფეხზე. და ისე სტაჟიურად მუშაობა, რატო არ ვიცხე სტაჟიურად მუშაობას? და გინდა კაბინეტები ყოველას. აი ეს თავისუფლების პრობლემაა და თემას პირდაპირ ეხება და საქართველოს გადის თავისუფლების დიდი პრობლემა, იმიტომ რომ შინა აზროვნების პრობლემა გვაქვს. ცხოვრების სხვადასხვა საკითხების დამოკიდებულებაში არ ვართ თავისუფლები. ეგრევე გვინდა ფულ ბოლომდე კაბინეტი მაღალი ხელფასზე ყველასთან, ყველას განვიცდით, ცოლი რომელიც ჩვენი მონა, ქვეყანა რომელიც ჩვენ გემონება და ყველა გარშემო ჩვენ გემსახურება და ჩვენს ბედნიერებას ემსახურება. ეს ესე არ არის, შენც უნდა მოინდომოს ხის ბედნიერებისთვის და შენც უნდა გააკეთო მაგისთვის ყველაფერი. არა ჯანსაღი ხედვა რომელიც ქართველებს, აი აქ ანარქისტებს ოდნავ უნდა შევეკამათოთ, იერარქია რაღაც მომენტში მაინც საჭიროა, უნდა იყოს სტაჟიორიც, უნდა იყოს რეგიტი თანამშრომელიც, უფრო მაღალი რანგიც, კიდევ უფრო მაღალი რანგიც და ეს ყველაფერი
უნდა ბრუნავდეს, მხოლოდ არ უნდა იყოს ჩაკეტილი წრე, ყოველას უნდა კონდეს ამის საშუალება. ნახეთ, თავის მხრივ ადამიანებზე კიდე რასერი ფსიქოლოგები, ეს არის გაერთიანებული აზრი, ევროპა, ამერიკა და აზია თანხმდებიან ამ 20 წელზე და მაგითომ მომეწონა, რომ ახფთოვანი და იყავი ბედნიერი ყველა იმ ადამიანით, რომელიც ჩვენთვის მინიმუმ ერთ კეთილ სიტყვას იმეტებს. აი ამის საქმეც არა გვაქვს, ჩვენ გვინდა ბევრი და ამბიციაში ვარდები და ძალიან ცუდია. ეს ერთ კეთილ სიტყვაზეა საუბარი, წარმოიდგინეთ, რომ ადამიანი უკვე რაღაცას აკეთებს საქციელით, ქმედებით, მაგშენ შეხოში როგორი ბედნიერი უნდა იყოს, მაგრამ ჩვენ ამის განცდა არა გვაქვს. ამაზე მინდა გავიხსენოთ. 20 ცუდი, 20 კარგი რო გავიკეთოთ ადამიანმა, იმ ერთ ცუდს ვიმახსოვრებთ და ეს არის ძალიან მარტივს გეტყვით. არ ვიცი, ესეც მოდეში შემოვიდა ეკატერინა, დაფიქსირებული გექნებოდა ჯიმის განსაკუთრებით. ქალბატონები ჩვენს დროში ქათინაურებს როგორი ფერებენ? მამაკაცი რომ მეტყვის ქათინაურს, მადლობას კი არიხდიან ამ ყველაფერზე, იფერებენ და პასუხი ვიცი. რატო იცი, რომ ლამაზი ხარ? თქვი მადლობა, რომ მანეს შენიშნა. ხო, მაგრამ ეს ქათინაურს რამდენიმეჯერ გადაარჩა, მერე ბოლოს შეიძლება თქვა, რომ კარგი ვიცი. სხვასაც უცხო. ხო, შორის ქათინაურს მეტყვი მამაკაცების და ქალბატონების გასაგონად. ცდები თუ სწორად შედის. არც ერთი, მაგრამ განმარტებას გავაკეთებ უფრო ზუსტად. ჩემი საზრისით უბრალოდ ქათინაური უნდა იყოს ყოველთვის მართალი. როგორც ქალბატონს ეუბნები თქვი ქათინაურს, ის ქალბატონი ხდება და იმის მაგერთ, რომ ის კეთილგანწყობა მოიპოვა, პირიქით გაბრაზებას დაიმსახურა და აუცილებლად. აგრესიას იმსახურებს. ეს შემთხვევა არ მიგულისხმია, პირიქით მიგულისხმა ესეთი ძალიან თავმომწონე ქალბატონები. კარგადაც რომ გამოიყურებიან, მართლაც იციან რომ ასეა, მაგრამ მაინც მგონია რომ ახაც აი ზუსტად ჯიმი ძალიან კარგად აღნიშნა. შეფერებას დაფასებულია ძალიან რო სიყალბეა იქ, ანუ ამ ქათინაურში, აი მაშინ გიჩდება ზუსტად იმის სურვილი, რომ აი ზუსტად ესე უხეშად უპასუხო რა, რომ აუ ვიცი და მარტო შენ არ აღმოგიჩენია ეს პირველი არ ხარ. გავაგრძელოთ და მე-11 რჩევა არის, რომელიც ძალიან დაფიქრებას მოითხოვს, რომ გაახსოვდეს უკაცრავად არ დაიმახსოვრე, რომ ერთ ხელ ცხოვრობ და მეორე ჯერ ვეღარ ცხოვრობ და ამათი ყველაფერი ნათქვამი, რომ ამ ერთ ცხოვრებაში ნა მოასრო კარგის კეთება და იცხოვრო დღევანდელი ჩხაიები რა რაღაცა. არა, ხვალზეც უნდა იფიქრო, ხვალინდა კიდევ ერთი რაც ქართველებს გვახასიათებს, ხო, ნუ იქნები მოსაწყენი. აი ძალიან მაგარი რჩევა არის ეს. აი ეხა ვიცი რამოდენიმე მეგობარი მისმენს და იმად გასაგონებ, რომ იქნებით მოსაწყენი. იყავით ყოველთვის პრობლემები ვის არა გვაქვს, მეც მაგ თქვენს გაქვთ. ალბათ ადამიანი არ არის, ვისაც ბანკის ბალი არ არის და ასე შემდეგ. ძალიან ყოფით რაღაცებს რატო ვიძახით, რომ თითოეულმა ჩვენთან გავიგოთ, რომ ეს ჩვენს გვეხება. და ამიტომ მიუხედავთ ამ ყველაფერსა, სწორედ მაშინ ხარ ადამიანი, სწორედ მაშინ ხარ თავისუფალი და სწორედ მაშინ ხარ ბედნიერი, როცა ამ ყველაფერს გადააბიჭებ და მაინც იქნები თავისუფალი და მაინც იქნები ბედნიერი. ყოველ შემთხვევაში ცუდხანს ეძებოთ, ხო, ვერ მოაგვარებ ამას რა. ჩიმინება მომწონს. ეს ხების შეწუხებით კიდევ რომ დაჯდები და ტილზა იწყებენ, ხა არც ეს არ არის სწორი და მე შენთან აღარ მოვალ. ერთხელ ორჯერ სამჯერ ოთხჯერ და როცა ცუდხანსიაძე მაყენებ ცუდ გავლენას ახდენ ჩემს ემოციაზე, ჩემს ფსიქიკაზე, მე შენთან აღარ მოვალ, აღარ მოგისმენ. ან შეიძლება ჩემს ამოდენიმე მეგობარს მეც მივმართ და უნდა ვუთხრა მათ ცოტა განსხვავებული ფორმით, რომ მე ნუ გავიწყდებათ. ნუ გავიწყდებათ, რომ ხართ პიროვნება და არა მხოლოდ სოციუმის ნაწილი და აი ეს ნუ ხდებით ამის ფონზე მოსაწყენი და რაღაცა სიცარიელე, რომ შემოგეპარებათ ხოლმე. დამანახეთ ის ძველი ცეცხლი. და კიდე აი ამის განმარტება არის, რომ დაიმახსოვრე, რომ შენ არავისი არაფერი გმართებს ამ ქვეყანაზე, ისევე როგორც არავის არაფერი არ მართებს შენი. ეს ორი და იქნა გამნერო ვითხოვთ ხოლმე რა ესე ნუ მოითხოვ რა, ისი გაკეთებაც უნდა ადამიანს შენთვის, ის შეიძლება და ძალთი როცა რამის გიკეთებინ, ის უბრალოდ მე არ გიწევს, ან დროის მე გაყვედრიან, მე უფრო მეტად წკინს და გული გტკივა და ასე შემდეგ. კი, დანარჩენ ჩევებსაც მიხედოთ, თუ დამნაშავე ხარ, მაშინ მეთქვი და ნუ შეეცდები თავი გაიმართო, არა მე დააღიარე, რომ უბრალოდ შეეგეშალა ეს ყოველას ყოველ ფერი გეშლება. ძალიან გიჭირს ეს, ხო? ჩვენში ძალიან გიჭირს. მაგას ეს ძალიან დიდი ცნობი არ ჭირდება, რომ აღიარო, რომ დამნაშავე. კიდე ეს მინდა, არ ვიცი დამეთანხმებით თუ არა, სიტყვა ბოდიში რატომ არის ესეთი რთული, რომ გავაშხეროთ. ბოდიშს ორი მხარე. ბოდიშს ვერ ამბობენ, რატომ? ბოდიშს აქვს ორი მხარე, არის მშრალი ბოდიში. მშრალი ბოდიში, რომელიც არაფრის მთქმელი არ არის და არის ბოდიში. ბოდიშს უბრალოდ ხვდები. ბოდიში შეიძლება გითხრას ადამიან, მაგრამ ისე გითხრას, რომ იმის ბოდიშიც არაფერში გჭირდება, მოდეს და არის მეორე ბოდიში, როცა შეიძლება არ გითხრას, მაგრამ აი იგზნო, რომ მან ეს ყველაფერი მოგი ბოდიშა, რომ გული გატკინა და აი ეს ბოდიშია მისაღები ამ შემთხვევაში. მაგრამ მაინც აი სიტყვა ბოდიშის წარმოთქმა ძალიან უჭირთ. რატო? იმიტომ რომ ამბიციები არის წინ, ვიდრე ის რომ აღიაროს თავის თანაშაულს. ალბათ.
და მინდა ისა კითხო კიდევ ის რომ ვართ თუ არა ქართველები საერთოდ თავისუფლები? ძალიან ხშირად ვახსენებთ ხოლმე ერთმანეთს და თავისუფლებას რეზუმე ბოლოს მე მგონი დარჩა. არა, რეზუმე არ არის, უბრალოდ მაინტერესებს ჩვენ ქართველები ვართ თავისუფალიები? როდისთან კავშირში? თავისუფალი, იცი რა, ვართ, მაგრამ აი მასა, საზოგადოების მასა არ არის თავისუფალი. ყოველთვის სხვისი აზრის, სხვისი მენტალობის, სხვისი მითითებების ზეგავლენის ქვეშ ვართ ჩვენ. ელემენტად თითოეული ჩვენთანგანის ოჯახური ცხოვრება ალბათ სხვა რო არ გამკითხოთ, მე ჩემს თავზე ვიტყვი. მე პირადად რაღაც ასაკამდე განვიცდი იმ აზრს და იმ შეხედულებებს ცხოვრებაზე, რაც ჩემს ოჯახში ხომ ესე? მე სამეგობროში, მე წრეში, მე საზოგადოებაში და ასე შემდეგ და აი რაღაც ასაკი არის, სწორედ რომ ხვდები, რომ უკვე შენი უნდა შექმნა, შენი შეხედულება უნდა ჩამოაყალიბო ცხოვრებაზე, მოვლენებზე, ფაქტებზე, ქვეყანაზე, ერზე და ასე შემდეგ და სამწუხაროდ ჩვენ საზოგადოების დიდ ნაწილს გულისხმობ ამ შემთხვევაში საკუთარი აზრი არ აქვს. მან ის თქვა და იცი, მან ის თქვა და იქ მოვისმინე და ისეს გავიგე. არა, როცა საკუთარი მეზობლები ხო? არა, მარტო მეზობლები, ზოგადად. ყველა საკუთარი აზრი რო გვექნება და ყველა საკუთარი ადგილი რო გვექნება ამ ქვეყანაში და ამ საზოგადოებაში, აი მაშინ ვიქნებით ერი თავისუფალი. სამწუხაროდ საბედნიერო თესია. და რა აღარ დაჭიდულობა შეხსენება. იცი ცუდი რა არის კიდე მედია საშუალებებზე ამ შემთხვევაში ჩემი რადიოდან გამოვა. ჩვენ რადიოში ყოველას თავისუფლებას ვაძლევთ. ჩვენთან სიტყვის თავისუფლება არის პირველი და მე რა თქმა უნდა სხვასაც არ აკლია, მე ვერ ვიტყვი რომ სხვა მედია საშუალებებს აკლია. ამ კიდევ ერთი მომენტია, ჩვენ არ ვართ დამოკიდებული მასას რა მოწონს. ჩვენ თავაზობთ იმას რა არის კარგი. მეტნაკლებად ამაზე კარგიც არსებობს. აი მუსიკალურ გემოვნებაზე გითხარი, მუსიკალურ თავისუფლებაზე გითხარი. საერთოდ ხშირად კამათობენ გემოვნებას ზე რომ აი ეს მუსიკა გემოვნებიანია და ეს არა. Ну, აღიარებულია ის რომ ჯაზი გემოვნებიანია. კი ბატონო, ეკატერინე, ისეთ კარგ თემას შეხედე, მაგას გვერდზე როგორი ხო? ცნობილი ფრაზა მუსიკა თავისუფლებს, რომ ამას დაუბრუნდებით, მე მგონი ჩემს ძერას კიდევ ის ოქროს წესები. კი ბატონო, მე პირადად ამ 20-ე წესიდან მინიმუმ 19-ს მაინც ვიყენებ და მადგება და იქნებ ვიღაცასაც გამოვადგეს. ცხოვრებაში მხოლოდ საკუთარი თავის იმედი კონდეს. ან ნუ გეკნება იმედი რომ 40 წლის გახდები და დედა მოგცემს საჭმლის ფულს, мама მოგცემს გზის ფულს და ასე შენ შენ თვითონ საკუთარი თავის იმედი მე მარტივი პრაგმატული მაგალითები მაგით მომკავს. დაუჯერე შენს მეგობრებს და გრძნობებსო. ამ შემთხვევაში მეგობრებს ან ჭეშმარიტ მეგობრებზეა საუბარი, იმიტომ რომ მოусმინე ყველას და ქმენ გულისა, ხო? ესეთი ანდაზაც გვაქვს. ქალებისადმი, ისე როგორც მამაკაცებისადმი და ბავშვებისადმი, იყავი მომთმენი და მოსიყვარულე. ძალიან კარგი შევა, თუ ცუდ გუნებაზე ხარ, გაიხსენე, როდესაც მოკვდები, ეს გრძნობაც არ გადა. აი ეს განსაკუთრებით მომწონს. ხო თითქოს ის სიკვდილი რაღაც ისე ჟღერს კატეგორიულად, მაგრამ როგორ გაფხიზლებს ადამიანს, ძალიან მაგარი მოფიქრებაა. აუცილებლად, ამიტომ უკვე ძალიან ბევრი მიზეზი გქრი იყო ბედნიერი ამ ქვეყანაზე. რა უცებ რო გაიღიმო წამის მეასეთში, ძალიან მაგარი. იცხოვრეთ დღევანდელი დღით, რადგანაც გუშინ უკვე იყო და ხვალ შეიძლება არც იყოს, ესეც რაღაც გამოხმაურება. დღევანდელი დღით ვიცხოვროთ ნამდვილად კარგი იქნება, თუმცა უნდა რაღაცა ხვალთაც იფიქრო, მაგრამ ну დაელოდი იმას რომ ხვალე მოგიდანს დღევანდელი გასაკეთებელი. მე მაინც მიყვარს. დღეს ყველაფერი დამხარჯი და ხვალ არაფერი არ მქონდეს და ხაიც ავნე. ბოლორჩევა რაც ფსიქოლოგიმ თქვის რომ დღევანდელი დღე დღევანდელი ყველაზე კარგია. ეს უნდა კონდეს ყოველ დილით და დღევანდელი დღეს მოხდება ყველა ეს ბედნიერი მომენტი რაც გინდა რომ შენ ცხოვრებაში. მაგრამ რა პოზიტიური ხარ გადაგდა. ჩვენ გამბობთ ხოლმე რომ ადამიანი დილით ვაშერებთ ხოლმე ჯიმი რომ დილით რომ გაიღვიძე უნდა ჩაიხედა სარკეში. თუნდაც არ გიღიმებოდეს და ახალ გაღვიძებულს რა გიღიმება, მაგრამ ძალით მაინც უნდა გაიღიმო და შენს თავს მიესალმო უსურო ბედნიერი დღე და აი ეს ღიმილი შემდეგ ბუნებრივში გადადის. ეს ქმნის პოზიტივს რომელიც გაყვება დღის ბოლომდე. და ჩემ რჩევასაც დავამატე, ბოლოში ხო შეიძლება იმ 20 რჩევას მივამატებ, რომ იუმორი არის ძალიან კარგი საშუალება. იუმორით როცა ცხოვრობ და როცა ხუმრობ საკუთარ პრობლემებზე, საკუთარზე და მე სხვაზე, თუ საკუთარზე არ დაგეცინა, ვაშო ცინიკოსი გამოდიხარ და არა იუმორის გძნობა. საკუთარზე ხუმრობა ძალიან დიდი ნიჭია სხვათა შორის. შეიძლება ხო და მე მუსიკალურ თავისუფლებაზე ვისაუბროთ რა. აი ჯაზი ვახსენე წეღან. კი ბატონო, და ნინა სიმონეზე ვილაპარაკეთ და ეტა ჯეიმზე. ხო და აი მუსიკალურ გემოვნებაში როგორი თავისუფალი ხარ, რა ვიცი, როგორია შენი შენეული მუსიკალური თავისუფლება? მუსიკა ათავისუფლებს, როგორ გაგათავისუფლებს? მუსიკა ათავისუფლებს ნამდვილად, იმიტომ რომ გამოვაქვს შიგნიდან ყველა ემოცია, რაც კი შიგნით დუხს და ეს ძალიან კარგიც არის. პირადად იცი რაზე ვიტყვი, ჯაზი ვახსენე და ჯაზი რატომ მიყვარს მე პირადად და რატომ მიმაჩნია რომ ყველაზე ადამიანური ჟანრია. სხვათა შორის ჰერბი ჰენკოკმა თქვა ესეც
ყველასათვის საყვარელი ჯაზმენი, ვისაც უყვარს ჯაზი, რომ ჯაზის მოყვარული ადამიანი უკეთესი მოქალაქე არისო. ეს 30 აპრილს თქვეს შარშან, როცა ჯაზის საერთაშორისო დღე 2012 წელს უკაცრავად დაარსდა და პრინციპში ვეთანხმები, მაგრამ იმიტომ რომ ჯაზის მოყვარული ადამიანი უკეთესი მოქალაქეა. ამას დიდი გამარტივება ჭირდება. დავამატებ რა, იმიტომ რომ მას განსხვავებული შინაგანი კულტურა აქვს, ნუ მიწყენს, ნუ რავი, მაგრამ მე ასე მგონია. ალბათ როგორ შეგეკამათ სუბიექტურ აზრს ვიტოვებ. მოდი მაშინ ისიც გვითხარი, შენ თამამად დაცხადე ხამას, რომ განმარტებას გავაკეთებ რა. სამი ეს უყვარს ჯაზი. განმარტებას გავაკეთებ რა არგუმენტი? პირადად მე რა არგუმენტზე დაყნობი თუ ვიძახ რომ ჯაზი უკეთესია ვიდრე სხვა ჟანრი. მოდი დავიღოთ სხვადასხვა ჟანრები, ხო დავიღოთ პოპულარული ჟანრებიდან. ავიღოთ პოპი, რომელიც მოდებულია, ხო ამაში ერთიანდება ძალიან ბევრი ესეთი სიმღერა, რომელიც მოდებულია, იმიტომ რომ არის მარტივი, არ ჭირდება ტვინის და ყურის დაძაბვა და ასე რომ დიდი უმრავლესობა ირჩევს ხოლმე როგორც აუცილებელი ჟანრი. მე ვიძახი რომ ეს ჟანრი პირიქით ეს არის აუცილებელი, ეს არის პირველი საფეხური მუსიკაში, საიდანაც იწყებ კარის შეღებას მუსიკალურ სამყაროში. ამის მერე ბევრი საფეხურია კიდე, ხო? მაგრამ ავიღოთ ის მომღერლები, რომელიც პოპს ემსახურებიან, როგორი არათავისუფლები არიან და აკვირდით. მას ძალიან დიდი ამბიციები აქვს, მას ძალიან ბევრი მოთხოვნები აქვს. ანუ თუ ესეთი მიკროფონი არ ედგა, თუ ესეთი ამ ტექნიკურ მონაცემებს ნაკლებს ვიძახი, ხო? ოქროს მოყვარულები არიან, ფულის მოყვარულები არიან, ძალიან ბევრი გარყვნილების მოყვარულები არიან პოპის და გადახედეთ ნებისმიერს, ძალიან ბევრი კომპლექსები აქვს. მოდი მეფეები ვთქვათ, რომ დაბალი რანგი არ ვთქვათ, ხო? მაილ ჯექსონი არ ვთქვათ, პოპის მეფე. რამდენი კომპლექსი ჰქონდა, რამდენი პრობლემა ჰქონდა მას ცხოვრებაში. ეს იყო თვითონ ხელოვნურად შექმნილი პრობლემები. ავიღოთ მეორე ვიტნი ჰიუსტონი, ასევე დედოფალი სუ წარსულებზე საუბრობ რაღაც, ხო? Ну, мешала дедофали, ვინც იყო მასთან. ისევე თავისმა პრობლემებმა მოუღო ბოლო. თუმცა გამოდი ნინეს მაგალითს გადავიღე. არასდროს მაინტერესებს, როდესაც გვაქვს ყველაფერი. სანამ განაგრძობ განაგრძობს ჯიმი, მინდოდა მეთქვა რომ აი როცა გაქვს ყველაფერი, ხარ პოპულარული, ფული გაქვს, ну აი რაღაცა ზენიტში ხარ, ასე თქვა და რატო იკლავენ ხოლმე ესეთი ადამიანები თავს? თავისუფლება არ აქვს. არ აქვს ზუსტად თავისუფლება. არა ეცეთ რომ დაკვირდი პოპულარობები ვერ გამოდიან საზოგადოებაში თავისუფლად, მათ დაცვები დაყვებათ, მათ ჩაკეტილი სივრცეებია. ბრიტნის სპირსმა რომ თავი გადაიკვარსა და შემდეგ თუნდაც, იმიტომ მათ ძალიან ბევრი კომპლექსია და მას გარემოცვაც კომპლექსიანი ყავს, მას პროდიუსერები დაწყებული, რიგითი მომხმარებელი, რიგითი ადამიანიც კი. ანუ სულაც არ არიან ბედნიერები. არ არიან ბედნიერები. სხვადასხვა ინტერვიუებში თუ გადახედავთ, იქ ყველა მაგას აღიარებს, რომ მე ბედნიერი ვერ ვარ. და ძალიან ხშირად ხვდებიან ფსიქოლოგთან და მათ არაერთი ფსიქოლოგი ემსახურებათ, რომ ის სტრესები გადაადენ, რაც კონცერტის მერე აქვთ. ნუ რაღაც პოპულარობაც არ არის ბედნიერებასთან დაკავშირებული. არის, მაგრამ ეხლა სწორედ მანუ ჯაზმენებამდე მინდა მივიდე. როკმენებს გადავხედოთ, როკმენები ძალიან ემოციური ხალხია, ხო? ძალიან კარგი ჟანრი, მე დიდ პატივს ვცემ როკს, მაგრამ კაც ხშირ შემთხვევაში ვარდებიან რელიგიურ უკიდურესობაში ან ფსიქოლოგიურ უკიდურესობაში ან პირიქით ნარკო უკიდურესობაში ან პირიქით არ პროტესტი გაზდევს ხოლმე ფონად ამ ყველაფერს. გონიათ რომ აქ თავისუფლებას ეძებინა, ხშირ შემთხვევაში ამას ძალიან რადიკალურ გადაწყვეტილებამდე მიყავს და ძალიან ხშირია შემთხვევა პოპშიც და როკშიც სუიციდით ამთავრებენ ისინი საკუთარ კარიერას და სიცოცხლეს. კლასიკა, რომელიც ყველაზე მაღალი რანგია მუსიკაში და ბოლო საფეხურია ერთ-ერთი, ხო? კლასიკოსებიც იმდენად მაღალი რანგის მუსიკას ქნენ, რომ ამ ქვეყანაზე ვერ ორი ბედნიერებას და მარტოსულები არიან ხშირ შემთხვევაში და ხშირ შემთხვევაში ოჯახის შექმნასაც კი ვერ ახერხებენ, იმდენად სხვა რანგში ცხოვრობენ, მაღალ რანგს ვიძახი ამ შემთხვევაში. ჯაზისკენ მოვდივარ ნენელა, ხო? რეპერებს ვიტყვი ამ მაღალიდან ძალიან დაბალ რანგზე ჩამოვალ. რეპი საერთოდ ოქროს და სხვა რაღაცა მოყვარულები არიან. ბევრ განმარტებას ამაზე დროს აღარ დაუხარჯავ. ჩვენსაც უბრალოდ ისინი დამოკიდებულები არიან მატერიალურზე ძალიან. თუმცა მოდი ვაღიაროთ რეპი, როდესაც იშვა, ეს იყო რიგითი ადამიანების სულიერი მდგომარეობის გამოხატულება, ისევე როგორც ბრეიკდანსი. ეს იყო მათი ის გადმოიტანეს თუნდაც. გადმოიტანეს მათ შალკანიანების დაარსებულია ეს ყველა ჟანრი და მათი პირადი რასისტული, ანუ რასიზმს რომ უპირისპირდებოდნენ და ეს ყველაფერი გამოიტანეს. რეპი და ჯაზის ის წარმომავლობა და ისტორია ძალიან გავს ერთმანეთს. თუმცა როდესაც ეს გადავიდა უკვე შოუ ბიზნესში, აი აქ შეაბრჭყვიალეს და იმიტომ არის ახლა რომ ასე წინავს, თორემ რეალურად ეს იყო ძალიან სულიერი თავის დროზე, იმიტომ რომ ადამიანებმა მელოდიური პოეზიით გამოხატეს მათი გრძნობები. გეთახმები, სად იცი საწყისი ყველაფერს სუფთა.
საწამ ბავში ძალიან სუფთა იბა არცეთი ბავში არ იბადება ბოროტი და არცეთი ბავში არ იბადება რაღაც განსაკუთრებული ცუდიან კარგი გზნობებით ხო იბადება ძალიან სუფთა ესე ჟანრებით სუფთა დაიბადებოთ ადამიანებმა როგორ განავითარეს და რომელმა ჟანმა თავისი ენერგეტიკით რა მოიზიდა ამაზეა საუბარი ჯაზმენებს დავაკვირდეთ ხო ძალიან სადები არიან ისინი გამოირჩევენ ძალიან სადა ჩაცმული ძალიან სადა ცხოვრების ესეთ მინიმალური მოთხოვნები ცხოვრებისეული ფუფუნებებიდან და კიდე ყველაზე ნაცნობთან სიმშვიდით კი ბატონო ნაკლებ ამბიციურობით და კიდე რაც მიყვარს ჯაზ ბენდი და ჯაზ ტრიო ვერ შეიკრიბა თუ ერთმანეთი არ უყვარს როგორც მეგობრებს ერთმანეთის მოსმენა თუ არ შეუდეთ ეს ჯაზი რა არის ხო მეორე ადამიანს მოუსმინდა გამოხატე შენდემ და ეს ჰარმონიაში გამოხატე ერთმანეთი და კიდე რაც მიყვარს ჯაზმენებს რომ ისინი ერთმანეთის კონკურენტები არასოდეს არ არიან რაც სხვა ჟანრს არ ახასიათებს ისინი ერთად ცხოვრობენ და ერთად ქმნიან ძალიან კარგი ძალიან ადამიანურია არ არიან ერთად თუ ისინი ერთმანეთს ყურით არ უგებენ ყურით, გულით, გრძნობით, ემოციით, სათქმელით, ერთმანეთის მოსმენა უყვართ და ხელშორის თავისუფლებაზე საუბრობდა მოსმენის კულტურა ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანია, რომ თავისუფლებაზე კულტურა, კი. რაც გვაკლია ქართულებს. ასეა. კითხვას დასვამენ ხოლმე და მე აღარ უსმენენ. კი ბატონო, ან პასუხს ჟურნალისტებს ხოლმე არაადეკვატური გაგძელე. უკეთრო ეჭვი მაქვს, რომ მაქვს სამი ჟურნალისტი უყოფებით და მოსმენის კულტურაზე საუბარი ჟურნალისტების მხრიდან ცოტა უხერხულია, იმიტომ რომ ასეა, ჩვენ ხოლმე ანაში ძალიან ხშირად ხდება ხოლმე იგი წერენ გადაცემაში და გისვამენ კითხვას, მაგრამ არ გაცლინ ისე თვითონ პასუხობენ. არა, არა მარტო ჟურნალისტებს მე ყოფით ცხოვრებაზე გადავალ, იმიტომ რომ ყველაფერმა ეცოდა. რამდენჯერ დაგიფიქსირებია თქვენი თავი, რომ უყვები შენთვის ძვირფას ამბავს მეგობარს და უცბ იმდენად არაადეკვატურ პასუხს გცემს ან არაადეკვატურ თემაზე გადადის, რომ შეიძლება რეფლექსები და მოგიდუნდეს და მიხვდე რომ არ აინტერესებს ელემენტებს ამას რატო იკითხება და უკვე და მოუსმენთ ერთმანეთს რომ ადამიანს უსმენ შენს კარგად ხარ და ის მეორე ადამიანი კიდევ უკეთესად გრძნობს ასე ვიდრე ერთი წუთი საერთოდ და თუ შეგიძლია კიდევ რაღაცა კარგი რჩევა მისცე და რაღაცაში წაეხმარო ესე ძალიან კარგია რჩევების მიცემის დროს გვიყვარს ქართველებს რჩევები იმიტომ რომ ამ შემთხვევაში უფრო ჭკვიანი ბიჭონო ვიდრე მეორე ადამიანი ხო ეს პოზიცია გვიყვარს ხოლმე და კიდე ერთი კარგი რაც რომ საკუთარი თავი დავაყენოთ მის ადგილზე და იქიდან გამოვიდეთ როცა ვინმეს რამეს ურჩევთ ხოლმე უბრალოდ ერთი წუთით არა მინიმუმ რამოდენიმე ერთი დღით მაინც განიცადის ადამიანს რაც ჭირს და რაც აწუხებს და მაგ შემთხვევაში საკუთარი რჩევა უფრო ობიექტური იქნება იმ ადამიანის მიმართ. სხვა სხვის საქმეში ბრძენი რომ არ დაგვემართოს, ხო? რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. პირადად მეც ეგრე და მაგ ბევრჯერ მირჩევია სხვისთვის, მაგრამ მე მეორე დღეს მივხვდი რომ აბსოლუტურად სხვა რამე უნდა მირჩე და სხვა რამე ურჩიე თურმე და მეორე დღეს და ამერიკას არ მომიდე ბოდი შეგვიში რომ გირჩე ისე კი არა ესე ჯობია და მithkom სამ შემთხვევაში. მოდი იცი რა ვქნათ კიდე სანამ დავასრულე ხო რაღაც მინდა კიდევ კითხო ჯიმის მუსიკაზე მინდა კითხო მუსიკაზე ვისაუბრეთ ასთვის აი ჩაცმის სტილი და თავისუფლება მაინტერესებს კი ბატონო უნდა ჩაიცვა ის რაშიც კომფორტულად გძნობ თავს და არა ის რაც მოდაშია ეს ჩემი აზრია რომ ეს ბევრჯერ უთქვამთ ბევრ ჩემზე ჭკვიან დიზაინერსაც და დიზაინერებს ანუ აი ჩაცმის სტილით რომ უნდა თხოვნო რომ თავისი თავისუფლება ამტკიცონ აი ამაზე რა დამოკიდებულება გაქვს ამასთან მეცინება უბრალოდ იუმორით უყურებ ამ ყველაფერს ეს ადამიანს არაადეკვატურად აცვია თანაცვია ბრენდი მითუმეტეს კიდევ უფრო მეტი იუმორით უყურებ ხომ ამ თემას სენი არა ჯგვარი იმენოი რომ აცვია და ხას რომ უსვამს ამას აგარ შეიძლება კონკრეტული ადამიანები ხო? თქმა უნდა. და ესე იგი, სადამდე მივედით, ანუ თვით გამოხატვის საშუალებად რომ ვაქცევთ ხოლმე რაღაც მატერიალურს, ეს გვემართება მაშინ, მოდი გვემართებას არ ვიტყვი რა, არ მომწონს ეს, იმიტომ რომ არ მემართება. რეზუმეში ბოლოსში ერთი წუთი მარჩუკეთ ხო? როდესაც სხვა არაფერი გვაქვს რომ შიგნიდან გამოვიტანოთ, ეს მაშინ ცოტა და მიკონკრეტე კითხოთ რა რაღაცა მოვა. თვით გამოხატვის საშუალებად ვიყენებთ აქსესუარებს, სამოს, ბრენდს, ასე შემდეგ. როცა შიგნიდან გამოსატანი არაფერი გვაქვს. იგივე რა უბნელი ხარ, მოდი ცოტა უხეში ფორმა, მაგრამ ცენტრით ამაყობა. ცოტა სხვაგან გადავიდ, მაგრამ მე მგონი თავისუფლებასთან ესეც ერთგვარად კავშირშია. დაამაყობთ როცა ცხოვრობთ ცენტრში, ანუ სხვა არაფერი გვაქვს ამაყო ამ შემთხვევაში და ამას იმიტომ ვაკეთებთ. რა თქმა უნდა, პროვინციალიზმი არ არის ტერიტორია, პროვინციალიზმი არის აზროვნება, მენტალობიდან გამომდინარე არსებობს თავისუფლება და არა ჩაცმიდან გამომდინარე და ვიზუალური ეფექტებიდან გამომდინარე არ არსებობს. საცხოვრებელი თავისუფლება არის შინაგანი და ანუ აღწევთ ამას, ანუ ვერ აღწევთ.
خواهی سر چی مانکنه چی مانکنه شانسش نه جواب دست دان وای راحت سه حالا پسی که گنگ آبی بیان حالا پسی آروم در تو چامو کرچن رامش شتیلی آوستی دو تو شتیلی میورد غصه دا ایسی راحت سه نبیش نبیش رو مکروب بیان تیت کو شن تخرو بیت خوره بن بر لس اول بن راحت شن تخرو بازه ماش تخرو باشوریس تا وسپر باستان مرتبش کام خسند سوتسیالوریکسالی ختبه ایسرم مادامن به صد کمپلکس بتن البته آششیرم تخرو باشی و چرت چاکت ایلو با سوتسیالوریکسالشی و پروگرامو خات آوینم پول پرسی که تا وس از ربس تا وشوا سوتسیالوریکسالی میپیاد درس مگونه بسیتی زیلی ساشوالی باس مگونه بس سوتسیالوریکسالی من کاموی کنه ایم دوزی ترات عوضی لبیا سوتسیالوری اورتیار تو بیستویس تا ایم دوزی در پیرادی تخرو با میچیم سو البته بهورتان کن توم لفظ تو ساوبریا رو سوسیال خشی ارتمن تن دلیل کارگی ورتی ارتو باخت کوگوز بیچ دامنش چه خوده بیان دو کاری ارتو خوری باشه ریالیزه باسکه ارتی ساعتی سمری بگم مبز دی بات ارتمن ام دوم این مزه میته دارم نشی خوده سوسیال خشی ویدره ساجی رو آره ریس تا وی سپر بس ونپس خلاص خوبس رگور آریس ایتی لاریم ایسه من دمی دیوار سومی ربستا ایت سوسیال خشی تن اینترنت تن ورتی ارتو باشه دلیل کارگی دلیل چه سومی ربست کادا بیچه بیکو دامو کی دبولی خته بی سوسیال خشی رگورت نارکو تیگی آسی تو کن تون تغام میوریس بله آرت ماشین آرت ماشین آگر میوریس مخرب شنگیند گاج غیر رقت پرزه تا وی سپر بس ایکو سوسیال گام مگه نمیشه شوالی بام امشب رقت سب گیم دارم گاج غیر ایستی رو مال چند تا وی سپر بس ان زوگاد رقت تا وی سپر بس خاص سوام رقت کوتخید دا سوسیال رکسل چه گذره خم میاد تو دینو دلیم به اورد آمیانس اگر ابسلدورت میشه غیب پیری که مگیستی شکن سوسیال رکسل درخ ما میباد دون دیرت مانیس تا آریکسس ماست آنو ایمیسی کی ترسه بود سرول نمازد آرگیت خوره با ویدری سوسیال روکسلیه از گام روی کنن ترکورس پرایکتیکول روکورس موبایل روکس ویکنن ترکورس تلویزور سو اوره بته آنالوگی رو دانیشند روکورس من کانی دگادا واد کرد دبیت مگرام من کانه چمپی رادیت خوتهلی آبنا دخته است ایگی به تلفنی ایگی به سوسیال روکسلی من کانه رو تولد میخسلیه و خم لامیس خو آری نگیتی مامو کات سبیرم من کانه سپرو ولی ویدری تولد خود دید درست سرکستم رو بردور ساتر بی دونه کمارتا نگتی رو چاره نگتی رو بیچاری هم که تو زودی همه ریم ده مون آرونه گفت دارچتی میمار تو بیس مرای دو ایت سینی صفیه که اخسن ده البت آدم ایت خوبا بودی ماین تاوسیل بازه چه مسیت واسه توی خورم تو تایی من دارو قوی باز گاده بود رو گرد زالینگ ارگی سرشوالی برا تاوسیل با زالینگ ارگی تیم هم اگم ایرتی تاواری شیمند گنید کمپوننت نزلی ایزورنت میوری آدم اینزی رو ملیز تو کنید توی زیر پاسیه نو داک ارگا تو روز دانا چین سخوا آدم اینبزه با پیولی ایز کامو قویش دا ای ساریات کنده او جاخیست اولی بیساریت میگو بره بیایی کایی خسینید بولو درست را گاه کتید سیکتید ایکنان گامو دید را ویزه ایزورنید را راشی داخر چید کنید رو راشی داخر چید کنید داده بیتی نویلو دید خلق میزگان هم سیکتید دا سخوی میزگان هم را قصد کارگی سکتید بس کنید دامید کنید عربی زوالی تامیرتونید خوبی سعی مکاتسلیت بد نیست داد کاتسلیت بد کارگاتیک زنوب تا سوتا سخیسپیس گاه کتیب کارگرامس. ایلیا گام خسندم. چیم خوبی خسشن تا اینتخه. اما بهترین بیست رو وارگه. ایتیس گام خسندم. خوبی بیتیسی گاهی خودت تو آره سال خیلی زیاد. ای سری کلا زیم تاور. خب سال خیلی زیاد است. الان مگر بیورد کارت وارد. نه چی داد وام بپخود میاد. داری سی خارولا بیترت میزد میورد گشید روی شم خودت گام رجوع آرمی. میورد گسر رگورت کی سپردن گخو رگورت کی گوردی میخه دبی آرموگیس منیاد. ممیز میگه شیطا اوت کام توکیات اسید کاترو شنزه کارگی ده شنزه اوکه تسی ده روگورت که ساده چوز دهم تا ربز ده ای سانم سکامز ده جدی با سانم سکامز ده اگره به خیل چایی پا ربز ده گویرد زه و ایمیز تن از ساساو چی توی سرو میوان با بخون میاده میاس رو دیست از بدنیه ره بس بسو رو با ایک فه میوا قول بخون می اره ایستی بدنیه ره بس صدق زلو بشی رو میوان با بترمت نام دولی ده چشمردیه سوری زنین گنس خود برت من چگن چی کت خلشی قوول صدق زلو زیت امو بیسر بدنیره باز گیست رو برای دا از آلوپری زالیان خرماری زالیان خرما گاز ره بچرده با ایسی رو گرد تاوی سپر باز دا ای اصد بدنیره باز سو سروب چون از پسمانیل شمو گیرده بیو گذرات شگت خودینه که باتو نروم ارسه ببین انتلکتی سویت کده میری تاوی سپر بازی گواکتو چه داره بخو ارسه بو زورنه ایلی انتلکتی خواری شدزنه ایلی انتلکتی رو مستد شویم کیت خوب دا اینفرماتی ساخی توی گده آری که ده شنگانی انتلکتی تاوی سپر بازی سیتی آری شدزنه ایلی تاوی سپر بازی شنگانی تاوی سپر با شدن است صدی آرا شدنی دامن دمی خودش شنگان تاوی سپر بام ده کیت خودن می دخار شنگان اینتلکت هم دخو ادا کی درتیست مام دارو شل با بیور مادامین میچو دزرایی تاوی سپر مگم تخوره بیست اس
გაატარეთ, ყოველდღიური გავხადოთ შენი შინაგანი თავისუფლება. ამ შემთხვევაში ხარ თავისუფალი. თუ შენ იცი როგორია თავისუფლება, მაგრამ ამას შენ ყოველდღიურ წესში არ ატარებ, იცი რომ სიკეთე კარგია, მაგრამ რა გააკეთე დღეს იმსაც რომ სიკეთე კარგია, განგეხორციელებინა. მათხოვარ ჩაუვარე ვერ შეამჩნი, ადამიანს რა უჭირს და ვერ დაინახე. იცი რომ შენ მეგობარ შეგძლე დაეხმარო, მაგრამ დაგეზარა დახმარება. ნებისმიერი სხვა რაღაც კიდე ხან ძალიან პრაგმატული მაგალითები მაგით მოყავს რომ ყოფითი და ხანდახან პატარა უფრო საწყენი ვიდრე დიდი, ხო? ესეთი მომენტია რომ ყოველდღიურ ცხოვრების წესი გავხადოთ ჩვენთვის თავისუფლება და სიკეთე და სიყვარული. ეს სამი კომპონენტი მოიცავს მერე ცხოვრების ბედნიერ წესს. მოდოთ ესეა. ოქროს წესები ჩამოყარა ჯიმი მეხარ ასე. და ამ დროს მარტივია, ხომ არ არის რთულია რა. უბრალოდ უნდა მოინდომო და კონდეს ამის სული რომ აკეთო სიკეთე არ გიყვარს ადამიანს. ცოტა რაღაცებს ვერ ვამჩნევთ ხოლმე და ვერ გრძნობთ ხოლმე. ვერ გრძნობთ ხოლმე. რა ის ცხოვრების სტილი და ცხოვრების რიტმიც ისეთი სწრაფია, რომ რაღაცნაირად ვერ ახერხებ რაღაცა გაფიქრებას, მოფიქრებას თითქოს. აი, ეს დღე გადის ისე, რომ გადარბენა გადმორბენაში ხარ. ნუ ამარცხებ, არ დაგეთანხმები. არავის არ ვამარცხებ. არა, ეგ რეალობაც უნდა აღიაროთ და მაგ რეალობაში შენი რესურსიდან გამომდინარე მოასწრო ყველაფერი. თუ ყავს პირობი და 15 მეგობარი, 15-ივე შეიძლება ვერ დაეხმარო და ვერ დაუდგე გვერდ, მაგრამ პირობი დღეს ყველაზე მეტად ვისაც შენი გვერდში დგომაჭდება ის გამოყავი ხო და მერე ხვალ ზეგმა 15 დღე ხო გეყოფა 15 მეგობრისისა რა პირობითად ოჯახის წევრები ხო ყოველდღე შენია არა იმას არ ჭირდება სამსახურის მერე გამოუყავი ის დრო და ელემენტარულ სახლში ისე გავდივართ და გამოდოთ ალბათ რომ ოჯახის წევრები ხანდახან ერთმანეთს წავედი მივაძახებს და მივდივართ ხო არა იმის იქით არის ხანდახან საჭირო რომ ისით რო გამოხატონ მათ მიმართ ელემენტარულად თუნდაც ქუჩაში ურთიერთობის დროს შეამჩნია ის ადამიანები, რომელთაც შენზე მეტად უჭირთან, შენზე მეტად უხინთან, შეგიძლია დაეხმარო და იგნორს, ნუ გაუკეთებთ იმ ელემენტარულ რაღაცებს, რაც აუცილებელია ცხოვრების წესისთვის. ჩემი ქუჩა ახსენე. რატო დავდივართ ქუჩაში სულ გლოვიარე სახით? უკაცრავად, ძალიან ცუდი გამოთქმა. რატომ ვუბღვერ ქუჩაში ადამიანები ერთმანეთს? ღიმილი რატომ არ გხვდება? იმიტომ რომ საკუთარი თავი უფრო წინ არის წამოწეული ვიდრე მეორე ადამიანი. ეს ამპარტავნება თუ რა, არ ვიცი რა, რა სახის გაუცხოება ადამიანებს შორის. ყოველ პრობლემებსაც მოაქვს შემწამწუხრებული სახეები, მაგრამ ეს ერთი საკითხია, მაგრამ მეორე საკითხიც არის რომ ძალიან ბევრს არა ყოფითი პრობლემა, მაგრამ მაინც იბღვირება და მაინც უთქან წყობაზეა და ცოტხა სიეძე. სულ უკმაყოფილო სახეებს რო დადიან. რაც არ უნდა ბევრი კონდეს, რაც არ უნდა მეტი მისცე, მაინც უკმაყოფილო. ე, ვიცნობ ეს ადამიანებს, ეს ძალიან არ მინდა ხოლმე მათთან ურთიერთობა. რატომ მიყვარს ხელოვანი და გვიყვარს ზოგადად ხელოვანი შემოქმედი ადამიანები, იმიტომ რომ ისინი არ ცხოვრობენ მატერიალურ რაღაც. შინაგან სასხივებენ. კი ბატონო, კი ბატონო, და რატომ გვიყვარს კეთილი ადამიანები ზოგადად? თან იმად მე ჩვენ მეტია. მარტივია მათთან ურთიერთობა ძალიან. და ძალიან სულიერია ეს ყველაფერი. თუნდაც იგი ორი ადამიანი რო ერთს რომელიც ჩაულებრივია, ერთი რომელიც შემოქმედია. ხო შემოქმედი ერთ დიდი პრობლემა რომ მიცე ორივეს. ხო შემოქმედი გაცილებით ბედნიერი იგზონ იმ პრობლემას ანტეს თავს ვიდრე რიგითი ადამიანი და მაგრამ რაღაცით და გავიხარ რაღაცით ბედნიერი ვიყოთ. მინიმუმ ჰობი უნდა გქონდეს ადამიანს, მინიმუმ რაღაც ხოვრების ინტერესი გარდა პროფესიისა უნდა გქონდეს. და ასე შე რაღაცით ცოტა უხერხულად უზნობ ეხა თავს, იმიტომ რომ ისე გამოჩნდა რომ თითქოს ყველა წესი ვიცი და მაგრამ პირადად ვცდილობ რომ ყველა ის თემა რაც ჩვენ შევეხეთ განმოხორციელო ყოველდღიურად და მეტიდან ვიზახი რომ ვარ ბედნიერი. განა იმიტომ რომ პრობლემა არა მაქვს, მაგრამ ბედნიერი ვარ, იმიტომ რომ არა ბედნიერების შეგრძნებას და დანახვას უნდა შეგეძლოს, ხო? რაღაცნაირად არიან ადამიანები, რომლებსაც ყველაფერი აქვს იმისთვის, რომ იყვნენ ბედნიერები, მაგრამ აი ამას ვერ შეიგრძნობენ. თავი ბედნიერებს ვერ იფერებენ. კი ბატონო, შეიძლება ვიგაცა მოგვაძახა ეხლა ავტომობილში, რომ თქვენ რა გიჭირთ არც ბანკის ვალი გაქვთ არც 77 კალცაში. არა, როგორ არა გვაქვს? 77 მინდა გითხრათ ბედნიერება და ბანკის ვალი თუ სწორად დახარჯული ისიც ბედნიერებაა. და ასე რომ თუ რამე ისე ერთ ოქროს წესს დაუბრუნდები, ნებისმიერი პრობლემა რაც საკუთ გარშემო გაგოჩნია, ხშირ შემთხვევაში არის ჩვენი ბრალი. აქედან გამოვიდეთ, ვაღიაროთ ჩვენი შეცდომები და ხვალინდელი დღე უკეთესი იქნება იმ პრობლემებთან და ზეგ მოგვაგვარეთ იმ პრობლემებს აუცილებლად. გადასარა. მოდი ვინმე ისე რო არ გადმოგხედოს გვერდიდან ისიც ვაღიაროთ რომ აი იმ წესებს ჩვენ რაზეც ვისაუბრეთ, ჩვენც ვარღვევთ ხოლმე, რა თქმა უნდა, თქვენი ფენს გვერდით ცხოვრობთ და თქვენი ნაწილი ვართ საზოგადოებას გულისხმობ ასე რომ ნუ მიიღებთ ისე რომ ჩვენ რაღაც აქ ფრთები გამოვიდეთ, მოძღვრავთ, ეს ასე არის, ჩვენ ვისაუბრეთ იმაზე, იმ საშუალებებზე, რომლის მეშვეობითაც სამყარო და ცხოვრება ხდება უკეთესი, ის რაც გვეხმარება ბედნიერების და რაც გვეხმარება თავისუფლების მოპოვებაში. მოდი პატარა ტესტი გავაკეთოთ, არ ვიცი ამ წუთში რამდენი ადამიანი გვისმის, ალბათ რამდენი მე 1000, ხომ? აი ყველა ყოველას ვთხოვოთ, ეხლა სამი მეფერ ვთხოვოთ, რომ აი ეხლა ყოველას აქვს
მობილური ტელეფონი, ხო? აი ვინც გენატრებად ეხლა ჩვენი ეთერის დასაბლებისთანავე დაურეკეთ და უთხრეთ რომ ძალიან მოგენატრათ და ძალიან გიყვართ. ის ადამიანები ვისთანაც შეცდომაგად დაშვებული, ნუ დაელოდებით პირველი მისაღებს დაურეკეთ და უთხრეთ რომ ეს თქვენ შეეგეშალათ და აბა რამდენი მომწერს ახლა. მოდით აი დღევანდელი დღე თუნდაც აი რაღაცა ელემენტარო ჩვენ გადავდგოთ პირველი ნაბიჯები და ნახეთ როგორი კარგი იქნება. მოდი ერთხელ დავამატებ ყოფით წვრილმა ნუსიამოვნებას ნუვაქცევთ ხოლმე ტრაგედიად, იმიტომ რომ ურთიერთობა, მეგობრობა განსაკუთრებით და სიყვარული იმდენად ძვირფასია და იმდენად მნიშვნელოვანია, რომ ყოველდღიური რაღაც დეტალური შეფერხება ამას არ უნდა აფერხებდეს და კითხვის ნიშნის ქვეშ არ უნდა აყენებდეს, ასე რომ გადააგორეთ ეს ყველაფერი ძლიერ საკუთარ თავსაც და აიღეთ მობილური და დაამესიჯეთ. და ბოლოში, რადგანაც სამედიცინო რადიო ვართ, მოდი მედიკების, მედიცინის მუშაკების ისიც გამოვიყენოთ, ხო, პატარა აზრი. არაჩვეულებრივი ფილოსოფოსი და მოაზროვნე ყოლა ჩვენ დიმიტრი უზნაძე, ხო, განწყობის თეორია, რომელიც სხვადასხვაგვარად უკვე ძალიან ბევრმა მაღალი რანგის და კლასის უნივერსიტეტმა განწყობის თეორია, განწყობის ფსიქოლოგია ლოგია შეიტანეს ცალკე საგნად უკვე. ის ცალკე ცალკე ითვლება ცალკე საგნად ეს რატო? იმიტომ რომ განწყობა განსაზღვრავს ყველაფერს აბსოლუტურად. და ჩვენ აგერ ერთი საუკუნის დიმიტრიმ უკვე თქვა რომ შევიქმნათ პოზიტიური განწყობა, გჯეროდეს ყველაფერი კარგის და ყველაფერი კარგად წავა. და ზოგადად ნებისმიერ შემთხვევაში, როცა პოზიტიურად ხარ განწყობილი, უფრო მეტი ალბათობა არსებობს საქმის ეს გამოვიდეს. ჯანმრთელობასთან მიმართებაში, როცა ექიმის გჯერა, როცა გჯერა რომ შენ გამოჯანმრთელდები, როცა გჯერა რომ ის წამალი შენ გიშველის, რა თქმა უნდა ქიმიური და ფიზიკური პროცესები აუცილებელია და ბუნებამაც უნდა გიშველოს, მაგრამ ჩვენ დავეხმაროთ ჩვენი პოზიტიური განწყობით ექიმსაც, მედიკამენტსაც და საკუთარ თავსაც, რომ ჩვენ ეს ნამდვილად გიშველოს. მოკლედ დავინახოთ ყველგან და ყველაფერში პოზიტივი, შევძლოთ ეს და ჩვენი ბედნიერება შემიგზნოთ და ვაღიაროთ, რომ ვართ ბედნიერები. აიღეთ ტელეფონები და ამესიჯეთ და უთხრეთ, რომ ძალიან გენატრებათ და გიყვართ. წამე გადადნა. და ეს თავისუფლების ძალიან გამიხარდება, თუ ერთ ადამიანს მაინც რაღაცა გავახარებთ ამით, თუნდაც დამრეკავს და თუნდაც მეორე მხარეს ვინც უპასუხებს და ამ დადებით განწყობას. ვინც ამ წეს დაემორჩილება. კი ბატონო, კი ბატონო. მოკლედ, დაასრულეთ დღევანდელი ეთერი, ძალიან სასიამოვნო და ძალიან ასე ვთქვათ, საჭირო იყო ჩვენი რჩევებით და ჩვენი აზრებით გარემოცული და შემცველი, ასე ვთქვათ. კი, ვიტყოდი რომ იყო ძალიან პოზიტიური და რაც მთავარია, თავისუფალი ეთერი გქონდა, ძალიან გინდოდა ეს გადმოგვედო თქვენთვის და კიდევ ერთხელ მოგიწოდებთ, იყავით თავისუფალი და შეიგრძენით ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ პირდაპირ მე კიდე დავამატებ იმას, რომ რამოდენიმე საათიც რო უსმენთ ყოველ დღე MDFM 103-ს, დამეწმეთ, რომ გაცილებით ბედნიერი დღე იქნება ის თქვენთვის. იმიტომ რომ პოზიტივით არის გაჯერებული თავი. აუცილებლად ჯანსაღი, ჯანსაღი ყოველთვის. აბა რა, თქვენ ჯანსაღ რადიოს უსმენთ, FM 103-ზე გქონდათ მომართული რადიო მიმღები, მე ეკატერინე გახლავართ FM მშვენივრის გვერდს, მაგრამ უნდა დაგემშვიდობათ ერთი კვირით, ისევ ცხელი თემით შემოგიერთებით მომავალ შაბათს, ისევ MDFM-ის ეთერში. ძალიან დიდი მადლობა ჯიმი, რომ იყავით ჩვენი სტუმარი, წარმატებები. ასევე მადლობას გადაგიხდით, რომ დამპატიჟეთ და მომეცით საშუალება, რომ თქვენთანაც გამეტარებინა ეს ერთი საათი. ძალიან სასიამოვნოა. მადლობა ასეთი პოზიტიური საუბრისთვის. გემშვიდობებით მომავალ შაბათამდე, მაგრამ თქვენ რა თქმა უნდა უნდა დატოვოთ მართული რადიო მიმღები 103-ზე და პერიოდულად მოგიწევთ აუწიოთ რადიო მიმღებს ბოლომდე, იმიტომ რომ რიტმს რომ არ აყვეთ, რიტმს და გიტოთ ისევ მაიკლ ვაიმე გავიჭედა ახლა ისევ ჯორჯ მაიკლის ფრიდომს და გიტოთ ისევ. მაგრამ ხაზი უნდა გავუსვათ, წეღან ჯიმი მაღნიშნა, რომ ჩვენ ვასმენებთ და ვთავაზობთ მსმენელს იმას, რაც გემოვნებიანია და არა რაღაც კამათი მიდის ხოლმე ამაზე, მაგრამ აღარ გავაგრძელებ. გემშვიდობებით მომავალ შაბათამდე და დარჩით FM-ზე. ნახვამდის. თქვენ უსმენთ გადაცემას „ცოლქმრული ფილოსოფია“ ეკატერინესთან და სოფიასთან ერთად.